ბოლო 10 წლის განმავლობაში მოხდა იმდენად დიდი გარდაქმნა ცხოვრების წესში, რომ გაუცებად გამოიხატებოდა ყველა ვარიანტი სამუშაო სივრცეში. და ხშირ შემთხვევაში ის სივრცეები, რომელიც დაგეგმარდა 20 წლის წინ, ისევ მათ სივრცეში ვიმყოფებით და ამ ლექციის ერთ-ერთი მთავარი მიზანია გავიაზროთ უბრალოდ სად ვართ. აი რა ხდება და შესაბამისად როგორ შეიძლება ყველაზე საინტერესოდ მოვერგოთ ამ კონკრეტულ მომენტს. ეს არის სქემა, რომელსაც ჩემთვის ხელმძღვანელობ უბრალოდ რომ წერ გეგმას, როგორ გამოვითარო პროექტი ან პრეზენტაცია და შემდეგ ამ ყოველთვის პრეზენტაციაში თავიდან გადავხსნით, რომ აქ ვახსენებთ თავიდან Cedric Price, მე შემდგომ ვილაპარაკებთ ზოგადად ოფისების ევოლუციაზე, შემდეგ გადავალთ სად ვართ დღეს ინოვატიურ ეკონომიკაზე და რა ტიპის ინფრასტრუქტურა მოყვება ამ ტიპის ეკონომიკას, რომელშიც ამიტომ ჩვენ ვიმყოფებით. არქიტექტურა არ უნდა ემსახურებოდეს პრობლემის გადაჭრას, არამედ ქმნიდეს საჭირო გარემოებას, რათა გაათავისუფლოს მომხმარებლის აზროვნება. ეს არის მთავარი ფრაზა წიგნიდან Square Book, Cedric Price's მიერ. Cedric Price იყო არქიტექტორი და ფილოსოფოსი, Renzo Piano's და Richard Rogers's ლექტორი, ასევე Archie Graham's ჯგუფის ლექტორი და ტიუტორი და პრაქტიკულად ძირითადად თანამედროვე არქიტექტურა დადგა ამ ადამიანების იდეებზე და დღესაც მისი მთავარი Circular Palace-ის ფიზიკური იმპლემენტაცია კეთდება ნიუ-იორკში, Dillard Coffee Plus Restaurant-ს მიერ. Skyline-ის ბოლოში. და მგონია რომ ეს სიტყვები ძალიან კარგად აჯდება იმას თუ სად აღმოჩნდით დღეს. Მაგრამ დავიწყებთ რაღაცას ლაპარაკს, უბრალოდ მინდა თქვენ გიკითხოთ რაღაც თამაშებით წარმოიდგინეთ. და დიდი ხნის წინ რაღაც ინტელექტუალურ თამაში შემდგეს ფოტო, რომელსაც ხა გაჩვენეთ. და შეკითხვა იყო ვისი ოფისია ეს, ანუ ვისი კაბინეტია. ეს არის კაბინეტი ადამიანის შუაგულ ევროპაში მე-20 საუკუნის დასაწყისში. და იქნება ცადოთ და თქვათ ვისი ოფისია. კონკრეტული ადამიანი შეგიძლიათ დაასახოთ პირდაპირ. ანუ ლოგიკური ჯაჭვით შეგიძლიათ ანუ ეს ინფრასტრუქტურა ვიძგებს პირდაპირ პროფესიისკენ და პროფესია მოიცავდა ისე პროექტი. ეხლა როგორ მოქმედებს რა არის მუშაობა და როგორ ზემოქმედებს სივრცე მუშაობაზე და პირობით. ეს არის პატარა დიაგრამა ზოგადად განვითარების სამსახურის. სხვათა შორის თავიდან ვფიქრობ ეტაჟე ჩამედო რომ პირველი დამქირავებელი რომ მიუყვეთ ქრისტიანულ იდეოლოგიას არის ღმერთი. რადგან იდეაში ადამი და ევა ბიბლის მიხედვით 60-ში იყვნენ და არაფერს არ აკეთებდნენ და ისე მოდიოდათ მათ საჭმელად. და როდესაც გააგდეს 60-და სასჯელი იყო ის რომ თქვენ საჭმელს მიიღებთ შრომით და სისხლით, სოფლით და სისხლით. ნაიმის მერე იდეაში ეს სამუშაო ითვლება ოფიციალურად სასჯელად. ხოლო და რაღაცა ფრაგმენტები არის, როდესაც სამუშაო ხდება არა სასჯელი, არამედ სიამოვნება. ეგრე გამოდის. ეს არის უკვე მე-20 საუკუნის სქემა, რომ სამი მთავარი იდეოლოგია ყავდა, ზოგადად საოფისე სივრცეებს, პირველი იყო სალივანი, რომელმაც პირველი სათამჯენი ააშენა და პრაქტიკულად მაგას მიყვება ყველაფერი. მეორე იყო დუფი, რომელმაც შემოიტანა პერსონალური სივრცის კონცეფცია და მესამე არის ვილკინსონი, რომელიც არის Google-ის დიზაინერი და რომელმაც მთლიანად შეცვალა მუშაობის აღქმა და შემოიტანა სამუშაო ადგილი, როგორც ერთი დიდი სოფელის იდეა.
რამე ისე თავიდან უფრო დეტალურად რომ გავუყვეთ, შეიძლება ვთქვათ, რომ პირველი კერძო ოფისები ჰქონდათ მონასტრებში კაბინეტები ჰქონდათ ფერებს, სადაც ისინი ამ მანუსკრიპტებს ამზადებდნენ, იწერდნენ, ამუშავებდნენ და იყო ერთგვარი სივრცე მუშაობისთვის და მედიტირებისთვის ერთდროულად. კრიტიკული გარდატეხვა სამუშაო სივრცეში მოხდა რენესანსის დროს. ან პრაქტიკულად შეგვიძლია ვთქვათ, რომ დღევანდელი სამყარო შექმნა ამ პერიოდმა, როდესაც ესე იგი განათლებული ადამიანი უკვე ქირავდა სხვა განათლებულ ადამიანს, უხდიდა მას ფულს და მუშაობდნენ ერთ სივრცეში. ანუ ესე რომ ვთქვათ, რენესანსის დროს გაკეთა პირველად ჭრილი არქიტექტურაში და დაიწერა პირველი არქიტექტურული მანიფესტი ლეონ ბატისტა ალბერტის მიერ, რომელშიც წერს, რომ არქიტექტურის ერთადერთი აზრი არის ადამიანები გააერთიანოს და მოიყვანოს ერთ სივრცეში. მხოლოდ ასე შეიძლება არქიტექტურა გახდეს რეაქტიოდან აქტია. ანუ აქამდე არქიტექტურა იყო რეაქციული, ანუ ის უბრალოდ პასუხობდა რაღაც საფრთხეს და იმისგან იცავდა და ეს იყო პირველი მომენტი, როდესაც არქიტექტურა იქით უტევს და უბრალოდ ადამიანებს მიმოყავს ერთ სივრცეში. შემდეგი კრიტიკული გარდატეხა მოხდა ინდუსტრიული რევოლუციის დროს, როდესაც პრაქტიკულად მაშინ დაიწყო ეს შაუბნელი ხანა იმის მოდულარიზაციის და ერთნაირობების. როდესაც მაშინ ხდება უკვე პრესტიჟული მუშაობა იქ, შემდეგ მოდის საბჭოთა მანქანა და საერთოდ საშინელება იწყება. აი ეს რაღაცა თითქოს კარგი მომენტი არის, ეს როდესაც 60-იანებში შეხედეს სივრცეს როგორც ერთ დიდ ლანდშაფტს. მაგრამ 70-იანებში გრძელდება ეს მოდულარიზაცია, რადგან ხდება ესე ნავთობის კრიზისი და უფრო ეკონომიური და უფრო მოდულარ სპეისი გადადის. და აქ უკვე სხვადასხვა ხელოვნება აკრიტიკებს ამ ტიპის მუშაობას, რომელიც ანადგურებს ადამიანებს შორის კავშირს და ქმნის რაღაც უაზრო ბარიერებს. ეხლა გაჩვენებთ პატარა ვიდეოს. ეს არის ჩანაფიქრი, რომ ვიმოძრაოთ რაღაცა კადრებიდან ვიდეოში, ძალიან მოსაწყენი არ გახდეს. ეხლა მე მინახავს ლექციები, რომელიც ძალიან მოსაწყენი იყო. აი ეს უნდა ჩავაკეთოთ ყველა ვარიანტი, იმიტომ რომ ან არ ეკუთხედა ამას ვერ ჩავაკეთო. როდის ეს ხო ჩამქრალი? ეხლა იყოს. როდის არის? აჰა. აწევა ჩამქრალი. რაც იყო აწევა ჩამქრალი, ის რო ჩავაშვებ. ოკეი, ეს არის კინოში გაჩვენები რაღაც ერთგვარი ევოლუცია არქიტექტურის. Jacques Tatis, Playtime. სიტუაციის რომ ადამიანი ვერ პოულობს სადღაც წავიდეს პირველი ყველაფერი ერთმანეთს გავს და არის ყველაფერი ნომრებით და ციფრებით. შემდეგ შეხედეთ ეს უბი უკავშირდება ამ უბს. ამ ორ დაახლოებით. ესე იგი, რაღაცას ეკითხება ტელეფონით,
იქვე მდგომ ადამიანს, ის მოდის, იქ სადაც ეს მოვიდა ამის გვერდით, ვერ ხედავენ ერთმანეთს, იღებს პასუხს, შემდგომ ბრუნდება უკან, და პასუხობს. ეს პირდაპირ ირონია, საერთოდ აი ამ ტიპის ოფისებზე, რომელიც პრაქტიკულად გაძეწგილია მთელი სამყარო. და ამას იღებს 74 წელს, ან ნახეთ რა ხდება 99-ში. 30 წლის შემდეგ. ეს უკვე აღარ არის ირონია, ეს ჩვეულებრივი ირონია, ხალხია. პრაქტიკულად იგივე სიტუაცია, რაც პროექტად არაფერი არ იცვლება და 2003 წელს იღებენ ახლა ამ ფილმს, რომელსაც განახებთ და ერთი ჩემი მეგობრის სიტყვებს დავესეცხო, თუ ხელოვნებას აქ რაც წინასწარმეტყველური ნიჭი, შეიძლება ითქვას, რომ აი ამ ფილმის დაგეგმარება არის პრაქტიკულად ის, რაც არის თანამედროვე სამუშაო სივრცე. პრაქტიკულად იგივე პერიოდია. This is Saturday of Sunshine. Dawn was in the Rocky Mountains in the USA. Up here were the road entrance to 11 near the entrance to the old Valley Silver Mine. The residents of Dawn were good, honest folks, and they liked their township. ეს არის დოგვილი, სადაც მოვლენები ხდება ერთ სოფელში, არის ერთი დიდი სივრცე, მაგრამ ყველა ზონასაც ძალიან კაფეო იდენტობა. და ამ იდენტობის ხარჯზე ადამიანი ისე მოქმედებენ აი ამ ერთ სივრცეში, რომ აბსოლუტურად არ უშლიან ერთმანეთს ხელს. ამ თითოეული სივრცის იდენტობა არ სუსტდება და პირიქით კონტექსტი ბევრად უფრო ძლიერი ხდება ამ შემთხვევაში. არის თუ ნანახია ფილმი, თუ არ ნახე, მე მგონი რომ აუცილებლად უნდა ნახოს. ალბომით პრეზენტაციას. სადაც მაუსი. ხო. აი ეს არის თანამედროვე ოფისი. აქ ხედავთ ვიღაც მუშაობს, იქაც რაღაც მუშაობს, აქ წამოწოლილი მუშაობს, ლეპტოპი პირდაპირ. აქ რა ქვიშა არის, რაღაც შეუძლია ვიღაცას ითამაშოს, აქ რაღაც იდეა შეიძლება რაღაც ლექცია ჩაუტაროს, რაც ადამიანი დასვეს. სრულიად აბსტრაქტული, ინტერპრეტირებადი სიტუაციიდან გამომდინარე. ეს არის სხვა ოფისი, რამდენი ოფისი გაჩვენებთ და ეს არ არის მხოლოდ რაღაც Google-ის ოფისები, ეს არის საკმაოდ სერიოზული სამუშაო სისტემები. ეს ნიუ-იორკში, ლონდონში. აქაც ხედავთ, აი ეს მუშაობს. აქაც მუშაობენ ისინი, საერთოდ დრამია და ასე შემდეგ. აი აქაც რაც ერთგვარად გამოხაბულებით არის, შეიძლება დაждდეს ადამიანი. რატო არ საერთოდ რა ხდება, ანუ ხო, შეიძლება კითხვის ნიშანი, რომ არ შეეხება.
ყველაზე კრიტიკული პასუხი ამაზე შეიძლება იყოს აი ეს ტიპი, რომელმაც დაწერა ეს წიგნი 2002 წელს და ეს წიგნი გახდა ალბათ ყველაზე დიდი ბესტსელერი არქიტექტურებში, რამე თუ ოდესმე ყოფილა უჰასის ანუ არა არქიტექტორის მიერ დაწერილი. ეს არის რიჩარდ ფლორიდას ანალიზი თანამედროვე სამყაროში. ეს ფლორიდა არის ამ ადამიანმა პრაქტიკულად შექმნა ტერმინი ჟენტრიფიკაცია. ეს იყო პირველი, ვინც დააკვირდა ამ პროცესებს, რომ რაღაცა ზონა იღებს რაღაც ძალიან დიდ ბრენდირებას, აი ამ რაღაცნაირი კრეატიული კომუნიკის საზოგადოების ჩასმის შემდეგ. შემოყავს ტერმინი კრეატიული კლასი და პრაქტიკულად აკეთებს დეფინიციაციას, რომ გადავედით პროდუქტიული ეკონომიკიდან ინოვატიურ ეკონომიკაზე. და თulis რომ ეს ინოვატიური სივრცეები არის ახალი ნავთი. და როგორც სოციოლოგი უბრალოდ თავიდან ისვრის ამ თეორიას და მე ცდილობ რომ ფაქტებით შეამოწმოს. ეს ფაქტები როგორ ვარდება? ანუ ამბობს რომ ვიღაც არის რაღაც საზოგადოება, რომ მათ შორის შეიძლება კრეატიული კლასი იყოს, ბიზნესმენის, არქიტექტორის, გრაფიკული დიზაინერის, ეს არის ყველა ის, ვინც არაფრიდან ქმნის digital products. ეს შეიძლება იყოს ფინანსური პაკეტები, ეს არიან ადამიანები, რომლებსაც შეუძლიათ დისტანცირებული მუშაობა. ეს არის ადამიანების ჯგუფი, რომლებსაც ერთმანეთი ევასებათ და ძირითადად როგორც მომლოცველები ერთი ადგილიდან მეორეში ესე ერთად მოძრაობენ. შემდეგი დაკვირვება ის იყო, რომ ესენი ეს ტიპები და თან უგზავნიან ამ ინფორმაციას ყველანი ონლაინ და იღებენ ფულს ესე. ანუ ერთი წელი რომ რაღაც დიდი ჯგუფი შეიძლება იყოს ბერლინში, ახლა გადასულია მაგალითად ეგ ჯგუფი ლაიფციგში. ან სადღაც სხვაგან. შემდეგ დააკვირდა რომ თვითონ მცირე ბიზნესი და ეს მცირე პროდაქშენი რაც არის, ამათ მოსწონთ ეს ჯგუფები და მიყვებიან. ანუ ერთ ფეხს ნახდად დგავენ სადღაც ერთ-ერთ ამათ პილგრიმულ წერტილას და ავტომატურად ეს ადგილი იღებს რაღაც უზარმაზარ ეკონომიკურ ბუსტს. შემდეგი დაკვირვება ის არის, რომ ძირითადი ფული და ეკონომიკა მთლიანად ინტერნეტში მოძრაობს. თავიდან ეს მოვლენები მოხდა სრულიად შემთხვევით. აი მაგალითად ბერლინის მაგალითი რო ავიღოთ, კედლის დანგრევის მერე ეს აღმოსავლეთ ბერლინში თხოვრი მასწავლებელი უბრალოდ გაიქცა და ბერლინი იყო დიდი საფრთხის ქვეშ, რომ მოვიდოდეთ ერთგვარი შრინკეჯი, აი რაც დეტროიტს მოვიდა. და იმით რომ შეეცოთ ეს სიცარიელეები, გასცეს გრანტები, გასცეს სესხები ახალგაზრდა და მცირე ჯგუფებზე რომ ჩასახლებულიყო იქ. რამაც პრაქტიკულად ისეთი ბრენდინგი გაუკეთა, რომ აი ხა ძალიან ხელოვნურად უბრალოდ აკავებენ ეს მთელი კანონებით, რომ ფასი არ ავარდეს ზევით და უცბად ლონდონთან პარდიად არ იქცეს. ამ წიგნის გამოსვლის მერე და უკვე როდესაც დაინახეს რომ ესეთი თემა, შეკითხვა გაჩნდა რა არის ალგორითმი, რომ ჩვენთანაც ჩამოვიყვანოთ ეს ტიპები, ანუ ესენი თუ სულ მოძრაობენ, ხან იქ არიან, ხან აქ არიან. ანუ იქნება ერთ-ერთი საპილგრიმო ადგილიც გახდეს ერთ-ერთი ქალაქი. შემდეგ ეს ადამიანი აკეთებს ესეთ ალგორითმს, რომელსაც Trinity-ს ეძახის. Talent technology tolerance, ანუ ტალანტი ტექნოლოგია და ტოლერანტობა. მოხდა ამ ყველაფერს თავისი დათვლის კოეფიციენტია. ანუ ტალანტში გულისხმობს ადამიანის რაოდენობას ბაკალავრის დიპლომით. რადგან რომ თუნდაც არ იყოს განათლება, ამბიციის ფაქტორი მნიშვნელოვანია, მეორე მნიშვნელოვანი ფაქტორი ტექნოლოგიაში გულისხმობს, რომ რამდენად ფიზიკურად და გონებრივად ხარ დაკავშირებული სამყაროსთან. ანუ ზოგიერთ ქვეყანაში ინტერნეტი არ არის ბოლომდე თავისუფალი და პლუს ახლა ძალიან ბევრი თეორეტიკოსი თვლის, რომ მომავლის ქალაქები აეროპორტებთან და გაშენიანდეს. და ეგენი იქნება მსოფლიოს დედაქალაქის პერიფერიები. და მესამე ტოლერანტობაში გულისხმობს რა თქმა უნდა მრავალფეროვნებას და პირდაპირ მითითებული, რომ ამის დაცვა შესაძლებელია გეი ინდექსი ეძახის ყველაზე რომ თუ არის ეს სექსუალური უმცირესობის minority, თავისუფლად მაგ შემთხვევაში შეიძლება ითქვას, რომ ეს საზოგადოება ტოლერანტულია. ეს სამი ფაქტორის არსებობის რეალობაში ეს ჯგუფი ამ ჯგუფის შეიძლება საინტერესო გახდეს. მაგრამ ამ თეორიამ ბოლომდე ვერ გაამართლა და ამისი ევოლუცია
არის რაც ხდება დღეს და ეს არის ესე ვთქვათ ინოვაციური უბნები. ანუ ყველა ქვეყანამ თუ ქალაქმა უბრალოდ წამყვანმა ქალაქმა დაიწყეს ეგრეთ წოდებული ინოვაციური უბნების შექმნა, innovation districts და ამაზე ჩაგითავთ ერთ ვიდეოს კიდევ. Workers want to be in the urban places that are walkable, hyper-captivating, where they can bump into other workers and share ideas. Firms also want to be close to other firms, research labs, and universities in collaborative spaces so that smart ideas can be turned into smart products for the market. Innovation districts are this central to political geography. They are both competitive places and cool spaces, and they will transform your city and metropolis. ამის მაგალითია ბარსელონაში, მაგალითად მოზაური ალფა, ფილადელფიაში, ან ყველა ქალაქი იკეთებს ერთგვარ ესეთ ინოვაციის უბანს, სადაც პროდუქცია, ინოვაცია და მიღება და რეკრეაცია არის ერთდროულად განლაგებული ერთ ზონაში, რომ ეს ხდებოდეს მაქსიმალურად ჩქარა. მაგრამ თვითონ რა ხდება შენობებში, ხო ბოლოს მივიდეთ, ეს უბრალოდ კონტექსტი რა მდგომარეობას როიცოდეთ, რომ ინოვაციის უბნები ყველგან შენდება, ეხლა ერთი შენდება ელიცაბაში, ერთი შენდება პორტოში და ასე შემდეგ. ძირითადი ინოვაციის უბანი შესაძლებელი გაშენდეს მხოლოდ გარეუბანში, რადგან ეს მოიცავს ბევრ ფაქტორს, ვერანაირ ცენტრალურ ნაწილში ვერ შენდება. შეიძლება თქვენ იყოს ერთ-ერთი ტრიგერ დამაპირებებელი, აი როგორ შეიძლება შევხედოთ ამ გარაჟების თემასაც. აი ეს არის ძალიან კაი დიაგრამა, აქ სიტყვები მართალი არ ჩანს, მაგრამ მე მაშინ მოგიყვებით ორი სიტყვით და მე ძალიან მოსაწყენთ ვარ დავაჩქარო. პროცესი ეს საინტერესო თემაა, რომ აქ იყო კომპანია, აქ იყო უნივერსიტეტი. მე კომპანიამ და უნივერსიტეტმა ნახეს ერთი საერთო სივრცე, სადაც ერთმანეთს დაელაპარაკებოდნენ კაფეში. და აღმოაჩინეს, რომ მაგრად ასწორებს და რაღაც იდეებს უცვლიან ერთმანეთს და რაღაც პროცესები მიდის. და მე შემდეგ ეტაპად ბევრად გააძლიერეთ, რომ მთლიანად ერთ სივრცეში გაუშვეს. ერთადერთი ინტელექტუალური საკუთრებას იცავს IP. და ყველაფერი ელემენტები ხდება ინტერნეტში. ეს რატო? აქ კომუნიკაცია ხდება ესე აქ ისე სიტყვები არ ჩანს მობილურით და პირდაპირ. ეხლა აი ეს Perkins-ვილი არქიტექტურული ოფისი მაგათი კვლევა ესეთი არის, ანუ 3000 კაციანი ოფისი არის. ანუ ამ ხალხის მართვაში თუ გინდათ რომ მართოთ სხვა ტიპები, როგორ იმოქმედოთ. და ანუ აი ეს დიაგრამა dotted line არის, ხაზები არის. რაც ნიშნავს რომ მარტივი დავალებები ბევრად უფრო კაია მისცეთ ტელეფონით. რადგან მიმცემი დავალებით აძლევს მხოლოდ ერთხელ, მაგრამ მიმღები პერმანენტულად ვიღებს და პერმანენტულად ხედავს ეს რაც კონკრეტული მიმართულებისკენ მიყავს. მაგრამ რთული დავალებებისთვის აუცილებელი არის პირიქით შედეგს ვიღებთ, აუცილებელი არის სადისკუსიო მაგიდა, რადგან ტელეფონის შემთხვევაში უბრალოდ იჭედება. ნუ აი ეს ამაზე აღარ ჩავარდ მოსაწყენი სლაიდი, დაახლოებით ეს მუშაობს უკვე ახალი ოფისი, 4 თაობა არის შიგნით. პირველი თაობა სერიოზული კონცენტრაციის დეფიციტით არის ჩემი თაობა, ეს მილენიალები. შემდეგ ეხლა უკვე თქვენ თაობას ერთად ჩვენ ვქნით ნახევარს მის სამუშაო ძალის. რაც ნიშნავს რომ ჩვენი დადებითი მხარეები შეიძლება იყოს რომ ბევრი რაღაც გაკეთება შეგვიძლია ერთდროულად და ტექნოლოგია შეგვიძლია ავყოთ, მაგრამ ძალიან სერიოზული დეფიციტი გვაქვს კონცენტრაციის. ანუ უბრალოდ ეგრე გავიზარდეთ. ამ ტელეფონიდან გამომდინარე რაღაც შეწუხებები ტელეფონის მხრიდან და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე ოფისებს უკვე აგეგმარებენ იმისთვის რომ მუდმივი გახადონ ეს სამუშაო პროდაქშენი სხვადასხვანაირი მაგიდებით. რომ დაახლოებით ნახევარი საათი თუ გაქვს შენ კონცენტრაციის უნარი უბრალოდ იცვლი სივრცეს პერმანენტულად და ამითი აგრძელებ მუშაობას. ერთი ფაქტი არის რომ 50% სამუშაოსი იქნება აუთსორსი.
ნიუ-იორკში მაგალითად თითქმის ყველა სამსახური, ვისაც არ აქვს პირდაპირ ურთიერთობა კლიენტთან, ამუშავებენ სახლიდან. რადგან ისე ონლაინ პლატფორმაზე შესაძლებელია workflows დავაგება და ოფისიც აკეთებს ფულის ეკონომიას იმით, რომ არ ტექნოლოგიას აძლევს არც მაგიდას არც ყავას, ხოლო მომხმარებისთვის მომუშავეებისთვისაც უკეთესია, რომ სადაც უნდა იქ არის. მაშინ რა აზრი აქვს ოფისს, ხო? ანუ ოფისი უკვე ხდება არა სამუშაო ადგილი, არამედ რესურსი რაღაცისთვის, რასაც ისე სხვაგან ვერ შეუძლია. მე ხარ თვითონ დაოფისით დაგეგმარების ერთი ფაქტი არის, რომ ტექნოლოგია უნდა შეიცვალოს 2 წელიწადში ერთხელ, მაგიტო გაჩვენეთ დოგვიროთ სარიელ სივრცეები ძალიან მნიშვნელოვანია. ერთი მეორე კიდევ მნიშვნელოვანი დეტალი არის, რომ დამქირავებიან employers გაანათლებს უმეტესად, იმიტომ რომ ტექნოლოგია ძალიან ჩქარა ვითარდება. ანუ ყველა მზად უნდა იყოს იმისთვის, რომ დამქირავებული, უნდა ასწავლიდეთ რაღაცას უფროს. და შესაბამისი ინფრასტრუქტურა იქნება და ესეთი არის დაახლოებით ოფისი, რომ აი წარმოგიდგენთ, სამუშაო სივრცე ნახევრად ქალაქში და ქალაქში შემოდის. ესე გაჩნდა ესეთი რაღაცა კომპონენტი, რომ თქვი არავის მაგიდა. ანუ ოფისში დგას მაგიდა, რომელიც არის არავის მაგიდა. ანუ ვიღაცა ჯდება, ვიღაცა მიდის მოდის. დიდი კრიტიკული გახდა სამუშაო კაფე, რომელიც ყველას შეყავს. უკვე ამ ოფისში რომ ქალაქი რაღაცნაირად ჩინით შემოიყვანოს, თან იქ ჩინით ყოფნის თავი იქნება ქალაქში. მესამე ძალიან ისეთი კომპონენტი არის განმარტოების კუთხე. იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან დიდი ეს distraction არის ინგლისურად თქვა ქართულად, ალბათ შეთუხება არის. ამ ტელეფონით ეს არის ფაქტი და ვერ გაიქცევი რაც არ უნდა უთხრა იყავი, ეს არის ფაქტი და ზოგჯერ ვიღაცებს უნდა სრული კონცენტრაცია და მაგის უნარი უნდა გქონდეთ, ამის კუთხეები ჩდება ყველგან და მესამე არის განხილვის მაგიდა, რომელიც არის აი კრიტიკული, უფრო მოდიან იმის რომ რაღაცები განიხილონ ამ ოფისში. ცოტა ბოლო ვიდეოს გაჩვენებთ, ძალიან ეკოტიკი ისმის ეს ხმები, მაგრამ მე მგონი ეს ვიდეო კაი ვიდეოა. აი კიბი ჩამოვიდა ოფისში. აი არავის მაგიდა. აი ეს რაც ამატებს კუთხე. გამოსიდეთ შეიძლება. სამუშაო კაფე. საკონფერენციო თაღი, ყველა ვარიანტში ადაპტირებადი გახსნაზე. Furniture directing is working professor. I have bolos one tower to go in. Bolo raga equipment. Amsterdam is architectural და graph და აკეთეს ალტერნატიული სამუშაო სივრცე, რომელიც არის ერთგვარი გამოქვაბული, სადაც ყველა იკოლის თავისი საინტერესო ადგილს. აი ესეც სივრცეში. სადაც არავინ პირდაპირ არ ზის, არამედ ყოველთვის თავისთვის უთხრის. და შეკითხვა არის თუ არა საქართველოში რამე ეგეთი თემა, რომელმაც გაარღვია სტანდარტული ამ რაღაც ოთახში არსებობის ფსიქიკა და რაღაცნაირი ალტერნატიული გადამუშავება დაიწყო სივრცის. როგორც ონლაინ პლატფორმის გამოყენება, ისე ფიზიკური სივრცეების ალტერნატიული გადააზრება. და ეს არის თბილისის თანამედროვე ხელოვნების მუზეუმი кейსში. ეს არის მაგალითი, როდესაც მუზეუმი თავის ყველა კომპონენტით არსებობს, როგორც მუზეუმი გვესნის, მაგრამ არის ესეც მომთაბარე და იფხრობს სივრცეებს.
დროებით და ტოვებს იქაურობას და არსებობს მხოლოდ არამატერიალურ სამყაროში შემიძლია. ესეთი არის ეს ინტერიერი და მინდოდა უბრალოდ ეს მითვებოდა პატარა სიუჟეტი გააკეთა და ამით დავამთავრებ. ევრონიუსმა ამ მუზეუმზე ამის პროტოტიპი საერთოდ სოფლიოშიც არ არსებობს. მოკლედ გასაგებია რა მდგომარეობაც არის. მარიამი ნაკროშვილი არის ამ მუზეუმის ავტორი და დღეს დაუძახეთ რომ მოვიდეს ჩვენთან და ვისაუბროთ დაახლოებით მოძრავი სამუშაო სივრცის შესახებ. ხო. კარგი, ალბათ დავწერთ თუ როგორ ხო რა ვიქაჭი რა მოიწი. სალამი მეგობრებო. საჯარო ინტერნეტი ჭედავს, მაგრამ მე შემიძლია მოგიყვეთ ამ მუზეუმის. მე შემიძლია თვითონ მოგიყვეთ ამ მუზეუმის შესახებ და ალბათ უფრო რომ განვავრცელოთ და უფრო რომ დღევანდელი თემის კონტექსტს შეესაბამებოდეს, ალბათ განვიხილოთ ეს მუზეუმი როგორც მოძრავი სამუშაო სივრცე. უბრალოდ ხო, მოძრავი სამუშაო სივრცე. ეს პროექტი გვეკუთვნის, რომ ეს პროექტი გავაკეთეთ მე, დეთუ ჭინჭარაძემ და ნატუ კავაწაძემ, სამივე ვართ მხატვრები. თავდაპირველად დაიწყო გაჩნდა ამ პროექტის იდეა იქიდან, რომ თბილისში არ არის თანამედროვე ხელოვნების მუზეუმი მოგეხსენებათ, ანუ არ არის შენობა, არ არის კოლექცია, არ კეთდება კვლევა და ანუ ასე შემდეგ, ანუ არ არსებობს ის ყველაფერი, რასაც უნდა აკეთებდეს თანამედროვე ხელოვნების მუზეუმი. ჩვენ იმის გამო, რომ არც ფული, არც ფინანსები, არც შენობა, არც თქვათ კოლექციის, რეალური კოლექციის შექმნის შესაძლებლობა არ გქონდა, ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ რაღაც ალტერნატიული გზა მოგვეძებნა იმისთვის, რომ ის კვლევა, რომელზეც მუშაობდით ერთი წლის განმავლობაში და ეს კვლევა იყო 80-იანი, 90-იანი წლების ხელოვნება საქართველოში, ეს კვლევა გაგვეზიარებინა საზოგადოებისთვის. ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ რატომაც არ შეიძლება, რომ მუზეუმი იყოს ნებისმიერი ადგილი. ანუ მუზეუმი იყოს ის ადგილი, სადაც ჩვენ დროშას ჩავარჭობთ. ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ პირველ რიგში დისტანცირება გაგვეკეთებინა შენობისკენ, ანუ რაღაც მატერიალური სივრცისკენ, 4 კედელი დაგვევიწყებინა და ფოტო და ვიდეო გაგვეკეთებინა დარბაზი, ასე ვთქვათ, ფოტო და ვიდეო დოკუმენტაციის საშუალებით, რომელიც იქნებოდა მოძრავი და ჩვენ როგორც მუზეუმის გიდები მოვუყვებოდით დაინტერესებულ ადამიანებს ამ ხელოვნების შესახებ საქართველოში. ეს პროექტი საკმაოდ წარმატებული აღმოჩნდა იმ მხრივ, რომ ძალიან ბევრი ნოემბერში დაიხსნა მუზეუმი და ძალიან ბევრი გამოძახება ჰქონდა უკვე. თითქმის ყოველდღიურ რეჟიმში გვიწევს სხვადასხვა ადგილას სიარული და არის ორი ასპექტი, ალბათ, რაზეც უნდა გავამახვილოთ ყურადღება, რაც ჩემთვის მნიშვნელოვანია ძალიან. ერთ-ერთი არის სწორედ სივრცესთან დაკავშირებული. ანუ სივრცე, პირველი ეს არის პრივატული, ანუ პირადი სივრცის ოკუპაცია, პირად სივრცეში შეჭრა და ეს იგულისხმება სახლში შესვლა. ალბათ უნდა დავაზუსტო, ეს კეისი არის გამოძახებით, ანუ ნებისმიერ ადამიანს შეუძლია რომ დაგვირეკოს, ან მოგწეროს Facebook გვერდზე, ჩვენ მივდივართ ნებისმიერ ადგილას, სადაც დაგვიბარებენ. გამოძახება გრძელდება დაახლოებით 2 საათი და 2 საათის განმავლობაში პირველი დარბაზი არის ჯერჯერობით, რაც საზოგადოებისთვის ღია. 2 საათის განმავლობაში ვუტარებთ ვამოგზაურებთ ადამიანებს ამ თანამედროვე ხელოვნების ისტორიაში, თუმცა ამასთან თანამედროვე ხელოვნების ისტორიის გარდა ვცდილობთ, რომ ნამუშევრებით მოვყვეთ ქვეყნის ისტორიაც, საქართველოს ისტორიაც. სწორედ ამიტომ 90-იანი წლებიდან იწყება ამ მუზეუმის პირველი დარბაზი. ხო, აი ესე ხდება გამოძახება. პირად სივრცეში შეჭრას ზუსტად ამას გულისხმობ, რომ ჩვენი სამუშაო სივრცე, ასე ვთქვათ, ხდება სხვა უცხო ადამიანების სახლები და ასევე საჯარო სივრცე. ხო, ანუ ნებისმიერ ადგილას შეიძლება გამოძახება პარკშიც, არ ვიცი, კაფეში, რესტორანში, სასტუმროში,
და ნუ ასე შემდეგ. სწორედ ამიტომ ეს ვთქვათ ერთი ის რომ აი მუზეუმი იმის გარდა რომ გამოძახილებს ვაკეთებთ და ეს ვთქვათ დარბაზი გვაქვს ამის გარდა შეთავსებული გვაქვს ასე თუ ისე და ნელ-ნელა უფრო და უფრო ვიზრდებით ყველა ის ფუნქცია რომელიც მუზეუმს აქვს ეს ტრადიციულ მუზეუმს ანუ იმის გარდა ანუ ვაკეთებთ კვლევებს ვაკეთებთ გამოფენებს საგანმანათლებლო პროექტებს გვაქვს კოლექცია ნამუშევრების თუმცა არ გვაქვს შენობა ანუ არ გვაქვს ესეთი რაღაც კონკრეტული 4 კედელი არ გვაქვს ასე ვთქვათ ხო აი ესე შეიძლება კიდე დავამატო და ხო ამის გარდა თვითონ ჩვენც ანუ მოხდა ისე რომ თვითონ ჩვენ ანუ ამ ჯგუფს არ გვაქვს გადავწყვეტით რომ არ გქონოდა არანაირი ან ოფისი სახელოსნო ან რაღაც კონკრეტული ადგილი შესაბამისად მუშაობთ რაღაც ესე მომთაბარე როგორც მუზეუმი არის მომთაბარე ჩვენც რაღაც მომთაბარედ მუშაობთ ასე ვთქვათ სამუშაო სივრცე შეიძლება ჩემი აზრით გახდეს ალბათ იმ პროფესიებისთვის სამუშაო სივრცე რომელიც არ არის დაკავშირებული რაღაც ვთქვათ დანადგარებთან ან ასე შემდეგ ანუ რაღაც უფრო შემოქმედებით მუშაობასთან არის ხო ამ მუშაობაზე არის ლაპარაკი შეიძლება გახდეს ნებისმიერი ადგილი მართლაც სადაც დროშას ჩაარჭობთ ის ადგილი შეიძლება იყოს სამუშაო სივრცე და ესეც არის ჩვენ შემთხვევაში დილით სახლიდან გამოსულები მუზეუმით და ნოუთბუქით ნებისმიერ ადგილას შეიძლება რომ მუშაობდე ეს იქნება პარკი ეს იქნება არ ვიცი ნუ ზამთარში პარკში ალბათ ვერ იმუშავებთ მაგრამ ანუ კაფე სასტუმროს ეგრეთ წოდებული რისეფშენი ან რა ვიცი სხვადასხვა ადგილი ან გარაჟი თუნდაც გარაჟი ხო ჩემთვის კიდე არის საინტერესო ის რომ სწორედ შესაძლებელი არის რომ აი ამ სამუშაო სივრცით მოხდეს საჯარო სივრცეების ოკუპაცია რა ვთქვათ ესე როდესაც არ გაქვს კონკრეტული რაღაც ოფისი ხო ან არ გჭირდება რაღაც ოფისი მართლაც შესაძლებელი არის რომ დაიკავო ის სივრცე რომელიც შენ გეკუთვნის რომ რისი პრობლემაც ძალიან თბილისს მე ვფიქრობ რომ დღეს ძალიან მწვავედ უდგას ეს პრობლემა საჯარო სივრცეების არ ქონა ის რომ საჯარო სივრცეებს ყლაპავენ რესტორნები, კორპუსები და ასე შემდეგ. მართლაც აი ესე რაღაცა ნელ-ნელა ესეთი რაღაც წერტილოვანი დარტყმებით, აი ამ სივრცეების ათვისებით, რადგან არ არის ხო თქვა პარკი მარტო ანუ შეგვიძლია ხო რომ პარკში თქვა კარგ ამინდში ვიმუშაოთ. შეიძლება ამ სივრცეების ნელ-ნელა დაბრუნება ან ახალი სივრცეების გაჩენა. თუნდაც მაგალითად გარაჟი ძალიან საინტერესო არის როგორც თქვა 4 კედელი, თუმცა გარაჟს აქვს სახურავი, სადაც შეიძლება რომ კიდე რაღაც ესეთი დროებითი საჯარო სივრცეები გაჩნდეს, არა? აი მახსოვს ერთხელ მერიასთან იყო პარტიზანი მებაღეების გრძელვადიანი აქცია და მე და ჩემმა მეგობარმა გადავწყვეტეთ რომ შეხვედრები დაგვენიშნა იქ, ანუ დრო არ გქონდა იმისთვის რომ რაღაც აქციაზე დიდი ანუ იქ მთელი დრო ყოფილიყავით, თუმცა როცა გქონდა შეხვედრები ვიღაცებთან მიშნავდით მერიის წინ შეხვედრებს და ესეც საინტერესო იყო რომ ანუ თან პროტესტი, თან აპროტესტებ, თან მუშაობ, ხო? ანუ ესეც შეიძლება რომ ძალიან საინტერესო იყოს, ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი არის უბრალოდ მათ შემოქმედებითი მიდგომები და რაღაც გამოთქმაც არის ხო ის 4 გარეთ ფიქრი ჩემ შემთხვევაში ეს პირდაპირ რაღაცა 4 კედელს გარეთ ფიქრი გამოდის რა რომელიც სიტყვის თამაში შეიძლება იყოს ხო აი კიდე რა გითხრა ხო აი მე ხარ მაინტერესებს შესაძლებელი არის თუ არა ვთქვათ ალბათ მიკას ვკითხავ რომ არქიტექტურა გახდეს რაღაც მხრივ ფუნქციის გარეშე უბრალოდ დაგეგმარდეს და აშენდეს სახლები ისე რომ მას არ ქონდეს შენობები ისე რომ მას არ ქონდეს ფუნქცია ნუ მაგალითად დღეს შეიძლება ცათამბჯენები ხო ანუ რაღაც კორპორაციები აი ამ საკუთრება ჯერ კიდე ძალიან ისეთი მნიშვნელოვანია ხო მნიშვნელოვანი კი არა და ვერ ვთმობთ ჯერჯერობით საკუთრებას ხო კერძო საკუთრებას და ვცდილობთ რომ შემოვსაზღვროთ კედლებით გალავნებით ჩვენი სამუშაო სივრცეები მოვნიშნოთ თუმცა რამდენად არის შესაძლებელი ის რომ გაკეთდეს ისეთი არქიტექტურა რომელსაც არ ექნება არანაირი ფუნქცია ანუ თავდაპირველი ფუნქცია და სამუშაო სივრცეებად სწორედ ანუ ოფისები დღეს თუ არის განსაზღვრული არ ვიცი თქვა ტრამპი თუ თავისი ოფისისთვის აშენებს რაღაც ცათამბჯენს რამდენად შესაძლებელია რომ მე უბრალოდ იყოს ესეთი დაგეგმარება თუ რა ქვია მაგას ნუ ხო არქიტექტურა რომელიც აბსოლუტურად ცარიელია არ აქვს არანაირი უბრალოდ არის მაგიდებისგან შემდგარი და შემდეგ ადამიანები მიდიან და მუშაობენ სხვადასხვა ადამიანები მე მგონი ხო შეიძლება ვკითხო ეგ არის უცებ ის სადაც მიდის უმეტესობა ყველაფერი რადგან ანუ ახალი ესე ვთქვათ მთავარი მიმართულება არის shared spaces ანუ დაყოფადი სივრცეები ან ერთი და იგივე სივრცის სხვადასხვანაირად გამოყენება ეს სხვათა შორის ეს ამის ეკონომიკის იდეა რომ ისეთ გაჩნდა პირველად ამსტერდამში რომელიც ხალხ შემოაქვს
ერთ-ერთი იდეა იყო რომ თქვათ ის იურიდიული ოფისი, რომელიც ისიც მუშაობს, შეიძლება ღამე დაიხუროს თქვათ გრაფიკულ დიზაინერმა, რომელიც ისეთ ღამე მუშაობს. და თქვათ ერთ-ერთი ვერტიკალ დიდი გამოყენება იქნება. ეს თუ რაც კონკრეტულ სივრცეზე არის ლაპარაკი, თუ უფრო აბსტრაქციაში გავაკეთოთ, ან წინადაც ვახსენე ეგეთი არქიტექტორი არსებობდა ალდოვან ეიკი, რომელიც იყოდა როგორ რეაგირებს ადამიანი კონკრეტულ ფორმებზე და ის აგეგმარებდა თავის შედეგებს, რომ ფორმები არ ქონდათ პირდაპირ დანიშნულება და ინტერპრეტირებადი ყოფილიყო თვითონ განყენების მიერ. ამას ვაკეთებდა 70-იანებში და უფრო ახლაც. და დღეს მით უმეტეს უფრო ადვილი არის. და როგორ ფიქრობ, აი 70-იანებში ვაკეთებდა, რატო ვერ განვითარდა ეს, ანუ რატო ვერ დაიმკვიდრა ამ იდეამ, ამ კონცეფციამ? ეს ალბათ ანუ ვიცი რა, ახლა მე არ მინდა გადავიდე რაღაცნაირად ნეოლიბერალურ იმაში, მაგრამ ძალიან ხშირად მე ბევრ რამეს ეკონომიკა მეტყევს და ერთი ფაქტი არის, რომ თქვა 70-იანებში 1 მილიარდის გასაკეთებლად ადამიანები თქვათ რაღაც უზარმაზარი ინდუსტრია მუშაობდა. დღეს მაგ 1 მილიარდად გაიყიდა ინსტაგრამი, რომელიც გააკეთა 25 ტიპმა. ანუ თანამედროვე ეკონომიკა მთლიანად არის არამატერიალური, აი ძირითადი ნაწილი. და მაგიტომ თავარ გამოწვევა უკვე ჩვენი არის ის, რომ როგორ შევქმნათ ის ეკონომიკა. ანუ ამ პრეზენტაციის ერთ-ერთი მიმართულება ის იყო, რომ იმისთვის რომ იქ შევქმნათ ეკონომიკა, აქ უნდა გქონდეს სხეულისთვის სასიამოვნო გარემო. რადგან ბევრად უფრო ძვირი ღირს ეგეთი შექმნილი პროდუქტი, ვიდრე თქვათ რამდენიმე კვადრატული მეტრის შემოყოფა. ასე რომ ეს ხო, მე ვფიქრობ, რომ ანუ დღევანდელი ცხოვრების წესიდან გამომდინარე ისევ გახავს გამოსვლად იმას, რომ შემოქმედებით პროფესიები იგულისხმება და ბოროტიანები იმასაც ამბობენ, რომ AI-ის და გამო, ანუ ხელოვნური ინტელექტის და გამო შეიძლება მხოლოდ შემოქმედებითი პროფესიები თუ გადარჩნენო. ერთი სლაიდი, რომელიც არ ჩავწერა, მაგრამ ახლა ეგ ვახსენეთ და დავაბრუნებ. აი ეს სლაიდი, ანუ ეს ბევრი არის ესეთივე, ანუ აქ ხედავთ თქვენ დიაგრამას, დაახლოებით ერთ დონეზე იწყებს 2001 წელს, ეს არის რუტინული სამუშაო და არარუტინული სამუშაო. ანუ აზრობრივი და ფიზიკური. ანუ თქვენ ხედავთ როგორი დაცემული არის და ქვევით მიდის რუტინული სამუშაოს რაოდენობა, ანუ პრაქტიკულად კვდება. ანუ ყველანაირი სამუშაო, რომელიც ერთნაირ მოქმედებას მოითხოვს ყოველდღიურად, პრაქტიკულად აღარ არსებობს. ყოველ შემთხვევაში აღარ იარსებებს ძალიან მალე, ძალიან დრამატული დაცემა. ხო, ანუ მე ვფიქრობ, რომ სწორედ ამიტომ ხო შემოქმედებით პროფესიის მქონე ადამიანებს შეეძლებათ, რომ მით უმეტეს უკვე არის ხო ეს ტენდენციები, რომ ადამიანები მოგზაურობენ, ძალიან ბევრს დადიან და მართლაც დიზაინერებს, არქიტექტორებს, მწერლებს, მხატვრებს, ანუ შეუძლიათ, რომ რაღაც მართლაც რაღაც ლეპტოპით იმუშაონ ნებისმიერი ადგილიდან, არა? შესაბამისად, ალბათ ოფისები, ცოტა რომ მომავალი გაუმჭვრიტოთ წინასწარმეტყველებმა, რომ ვითამაშოთ წინასწარმეტყველებით, შეიძლება ისიც მოხდეს, რომ მართლაც რაღაცა სხვადასხვა ქალაქში უბრალოდ იყოს აი ეს სივრცეები, რომელიც არის ცარიელი სივრცეები, რომელსაც სხვადასხვა ადამიანი, რომელიც არ ეკუთვნის ესე არავის, არც ერთ კორპორაციას, არც ერთ რაღაც კონკრეტულ პირს, ხო? და ეს იყოს, ანუ შენ მოგზაურობ, იცი რომ თბილისში ვთქვა, სადღაც ვარკეთილში არის ეს სივრცე, მიდიხარ და იქ მუშაობ. ჩემი აზრით ეს მართლაც ანუ მე მაგალითად ძალიან მომწყინდებოდა ერთი და იგივე ადგილას მუშაობა, ერთ 4 კედელში ჯდომა, ანუ ჩემთვის სწორედ ეს არის საინტერესო, რომ შეგიძლია იარო, თქვა თბილისის მასშტაბითაც, ხო, ანუ სხვადასხვა ადგილას შეგეძლოს მუშაობა, ხო, ანუ ასე რომ მე მგონია, რომ ნელ-ნელა დიდი შანსია, რომ უმეტესობა ყოველთვის დიდი ნაწილი თქვენთაგანი, ზუსტად ეგეთი მომთაბარე მუშაობის ტემპზე გადავიდეს. რამ შეკითხვები ხო აქვთ? მე გითხავთ მარიამ შენს და ნიკა შენს. ეხლა თქვენ ლაპარაკს რო უსმენ, ძალიან ანუ ყველაფერი იქითკენ მიდის, რასაც ეხლა ვიტყვი რა. რა არის მაშინ მომავალში არქიტექტურის როლი, როცა არქიტექტურა ყოველთვის იყო, არის, მომავალში არ ვიცი რა იქნება. ერთადერთი მატერიალურად გამოყენებადი არტი, ხო? ხო შეგვიძლია ეგეთი რაღაც უწოდოთ. როცა თქვათ მუზეუმი შეგვიძლია ჩემოდანში ჩავდოთ,
როცა სამუშაო სივრცე აღარ გჭირდება და როცა საერთოდ ვირტუალურ რეალობაზე გადადის ყველაფერი. რა არის არქიტექტორის როლი მომავალში? ხათა შორის აი მარვაში მე მაგაზე არის უკვე ძალიან ბევრი ტექსტი დაწერილი, რომ თუ აი ეს რაც მანამდე თქვით ლეონ ბატისტა ალბერტის ფრაზა რომ არქიტექტურის თავარი დანიშნულება არის ადამიანის მართვა და მიმართვა სადღაც ან სოციალურმა მედიამ თლიანად წაართვა, ბევრად უფრო ძლიერი გამოდგა ვიდრე არქიტექტურა, ხო? ახლა ნახეთ ის Occupy Wall Street-ი და ეს გეზი პარკი და რაღაცა რევოლუციები და პლუს მოფიცების მართვა. და მეც იქამდე რომ თავარი კრიტიკოსი დღეს ვინც არის სოფლიოში იოჰანი პალაზმა პლუს ახლა ბევრი არქიტექტურული სუნტორი და ასე შემდეგ პირდაპირ საუბრობენ თავარი ხდება უკვე სხეული როგორ რეაგირებს სივრცეზე. მაგალითად აი პალაზმას ეს წიგნი არის მანამდე ჩემ სტუდენტებთან ვახსენე ქვია Eyes of a Skin კანის თვალები ის წიგნი შედგება ორი ნაწილისგან პირველი ნაწილი საუბრობს იმაზე თუ როგორ მოახდინებთ ხედველობამ დომინირება თლიანად სხვა გზნობებზე მთელი ჩვენი ინფრასტრუქტურა გამზადებული მხოლოდ ხედველობისთვის და თქვა ხედველობის დაკარგვა ერთ უფრო დიდი ტრავმა ვიდრე სხვა ყველა დანარჩენი გზნობის და შემდეგ ასევე ამის რომ ეს იდეაში ხედველობა იყო მესამე ადგილას ან პირველზე იყო სმენა მეროზე შეხება ადამიანის გადარჩენისთვის მაგრამ თვითონ მოვაწოდეთ ინფრასტრუქტურა და ნუ ეგ პირდაპირ მაგაზე ლაპარაკობს რომ მაგას უნდა დავაკვირდეთ უკვე და ეხლა მაგალითად აი ძალიან დიდი მაგალითი რო გითხრათ მარტივია შეიძლება იყოს სმენაზე რო თქვა აი წიაზოა მოდი რომ სმენის საშუალებით შეიძლება პირდაპირ ურთიერთობა და სივრცესთან აი რაღაც სასწავლებლებში რო ზიხარ და სასწრაფო დახმარება რო ჩაგივლის ფლორენციაში ხმა ეს და ქრება ეგრევე მაგრამ იფანტებენ ქუჩებში შევერხება მაგრამ გზნობ ურბანულ სისტემას ხოლო სადღაც ლოს-ანჯელესში ეს ხმა ძალიან ნელა გადის ხო ათ ეგეთი ფაქტორები როგორც არის სუნი შეხება გემო შემოდის უკვე ბევრად უფრო მნიშვნელოვნად არქიტექტურაში ვიდრე აქამდე ხო მე მგონია რომ ალბათ რაც წეგან ლაპარაკობდით ალბათ არქიტექტურა არ ვიცი რამდენი შესაძლებელი იქნება მაგრამ ანუ ეს რაღაც დანიშნულების გარეშე არქიტექტურა შეიძლება იყოს თუ წარმოვიდგენთ ისეთი სამუშაო სივრცეების შესაძლებლობას რომ არ ეკუთვნის არავის კერძო საკუთრება არ არის საჯარო სივრცე შენობა რომელსაც შეიძლება მიხვიდე იმუშაო თუმცა მე პრინციპში არ მინდა რომ წარმოვიდგინო ის საზარელი მომავალი რაც შეიძლება ვირტუალური რეალობის მომავალი იყოს თუ ანუ ვირტუალური რეალობა ჯერ პირველ ნაბიჯებს გავს მართლაც თუმცა და ძალიან ძნელია გამოცნობა რა მოხდება მაგრამ თუ მოხერხდა ის რომ ინტერაქტიული გახდა უბრალოდ ვირტუალური რეალობა თუ გახდა თქვა ქსელში არა თუ გაიკეთებ ამ სათვალეს ჯერჯერობით მარტო ხარ ანუ ჯერჯერობით არის იმ ეტაპზე რამდენიც მე ვიცი რომ სათვალეს იკეთებ და მარტო ხარ ანუ შენ შეგიძლია უყურო სხვადასხვა რაღაც დოკუმენტურ კინოს შეგიძლია უყურო შეგიძლია ითამაშო შეგიძლია რაღაც სხვადასხვა ხატვის ნამუშევარი დაათვალიერო იქ მაგრამ თუ შესაძლებელი გახდა რომ აი ეს ვირტუალური სივრცეში თქვა ნიკა შემოვიდეს ანუ რეალური ადამიანი რეალურ დროში შემოვიდეს ეს მართლაც ცოტა ისეთი ოღონდ მართლაც რა საზარელი წარმოსადგენია ადამიანს უბრალოდ დაჭირდება სკამი როდესაც დაჯდება კომფორტულად და გაიკეთებს ამ სათვალეს და შეიძლება რომ საერთოდ ნებისმიერი შეხვედრა ჩატარდეს აი ამ სწორედ ვირტუალურ სივრცეში და როგორ იქნება ვირტუალური სივრცის არქიტექტურა რადგან ნუ ალბათ იქაც საჭირო იქნება ქალაქების აშენება აი ეს უკვე ნახოთ თქვენზეა დამოკიდებული გეთანხმებით სულად უბრალოდ ანუ თვითონ როლზე რო წავიდეთ ხო და რო წარმოვიდგინე რას ხოლმე რას უნდა აკეთებდეს არქიტექტორი მიდის იმისკენ რომ ალბათ ტიპი უნდა იყოს ვინც კოდს წერს და მე მახსენდება ხოლმე სუპერ სტუდიოს ის როცა გრიდი არის მარტო და იმაზე უბრალოდ დაერთებული ხარ და გრძნობებით გრძნობ ყველაფერს ანუ შეიძლება წვიმდეს მაგრამ შენ წვიმას არ გრძნობ არ გცივა არ ცხელა და ასე შემდეგ ხო ანუ ალბათ მე მგონია რომ რა თქმა უნდა იქ ყველაფერი რასაც ეხლა ლაპარაკობთ გეთანხმებით მაგრამ თვითონ რო წარმოვიდგინე რას აკეთებს არის უფრო კოდის დამწერი ადამიანი რომელსაც რასაც შენ თქვი რა ადამიანებს ცუდად ჟღერს მაგრამ ნუ მართავს ან თუნდაც სიტუაციებს მართავს მაგალითად ნახოთ სხვათა შორის უკვე ეგეთ თქვენი თუნდაც მუზეუმის ტენდენცია არის უკვე იმის მიმანიშნებელი რომ არქიტექტორები ძალიან ბევრ სამუშაოს კარგავენ.
ხო, კი, მით უმეტეს თანამედროვე ხელოვნების მუზეუმები ხშირად ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი არქიტექტურა, მნიშვნელოვანი არქიტექტორები და საინტერესო არის ხოლმე ყოველთვის არქიტექტურაც თანამედროვე ხელოვნების მუზეუმის, თუმცა ნახოთ. ალბათ უფრო დიდი გამოწვევების წინაშე არის უბრალოდ არქიტექტორები და უფრო მეტი ამოცანა გადასაწყვეტი. ხო, ანუ ის სხვათა შორის სამუშაო სივრცეებზეც ახლა რა ვფიქრობ ხოლმე, აი მაგალითად Google-ის ოფისი, ხო? კრეატიული ადამიანები არიან, მაგრამ თქვათ მისვანდეროიც, რომელიც არანაკლებ კრეატიული იყო, მაგათ სამუშაო სივრცე რო შევადარო, მისვანდეროიც ცხოვრობდა ჩვეულებრივ, არ ვიცი, აი ბებიაჩებისნაირ სახლში. საერთოდ ან არც მინიმალისტთან იყო, თან რასაც აკეთებდა ისეთი სახლიც არ ქონდა და Google-ის ოფისი, რომელიც არის რაღაცა სათამაშო მოედანი, როგორ შეიძლება რომ თქვათ ადამიანს იმდენად როგორ ანუ ჭირდებოდეს სამუშაო გარემო თავისი კრეატიულობისთვის, რომ სამუშაო გარემო გარდაქმნას, ხო? ანუ ხო არ ფიქრობ ხოლმე რომ ნაკლებად კრეატიულები ხო არ ხდებით. იმიტომ რომ მაშინ საერთოდ არ ჭირდებოდა ადამიანს რაღაცა ისეთი აი ეგეთი რაღაცა სათამაშო გარემო რო თქვათ გაეკეთებინა ეპოქა. სხვათა შორის ადამიანს აი ეს დაგეგმარება ხდება იმისთვის კი არა რომ გარემო ქონდეს კარგი. ამიტომ დაგეგმარება ხდება მხოლოდ იმიტომ რომ შემთხვევითი ადამიანებს შორის კავშირების პროვოცირება მოხდეს. ანუ ადამიანის მთავარი მაპროვოცირებელი არის სხვა ადამიანი. და ეს დიდი სივრცეების არსებობის მთავარი პლუსი ეგ არის. რომ ერთ მთლიან სივრცეში მოხდეს. და მაგაზე ბევრი ექსპერიმენტი ჩაუტარებით ურბანული, აი სად უყურებენ ტიპები, ადამიანები ასე შემდეგ და ყველა შედეგი აჩვენებს, რომ ყოველთვის უყურებენ ერთმანეთს. ანუ იანგელმა ჩაატარა პირველი ექსპერიმენტი მაშინ კოპენჰაგენში ეს პარკში დადგა სკამები, რომლებიც ნაწილი იხურებოდა ხედისკენ, ნაწილი ქალაქისკენ. და დააკვირდა ვინ სადაждდებოდა და შედეგად მიიღო რომ არც იქით არც აქეთ არ ეშინოდა და ისინი აქეთ ამ ხარით უყურებდნენ ერთმანეთს. და ეს ამ შემთხვევაში ახლა მე რა სლაიდები არ ჩავდები კიდევ არის მეგე დიაგრამები სადაც ლაპარაკობენ რამდენად კრიტიკული ხდება კორიდორები. ყველა კორიდორები ხდება აი ამ ადამიანების შეხვედრის ადგილი. და ეგენესენი უკეთებენ ერთმანეთს აი ამ პროვოცირებას ახალი იდეების მიღებიდან ინოვაცია არ იბადება მარტო სულად იბადება დისკუსიაში. ანუ თუ პასუხი გავცი, ამ შემთხვევაში ავეჯი, ერთმანეთს ავეჯი ისევ ადამიანები არიან რა. ხო, მაგრამ ანუ ყურე მისვანდერო იყო ერთი ყოველთვის, ტიპი ანუ იჯდა მარტო და ამბობდა ეს და აკეთებდა იმას და ეხლა თქვა გჭირდება 10 ადამიანი, რომ 10 ადამიანი გჭირდება, სამეზობლო გჭირდება, კიდე გჭირდება ვიღაცები, ვისაც ამან უნდა გახადოს ისა რა ქვია. ეს უნდა ანუ ჩვენი იდეა რომ განხორციელდეს ან თუნდაც იდეათ რო იქცეს, რამდენი ანუ უკვე აი ზუსტად იქ შეხვედრები გჭირდება ასე შემდეგ, ხო? მაშინ უფრო ინდივიდუალური იყო ეს პროცესი ვიდრე ახლა. ნუ ეგ ფაქტია. ხო, ეგ ფაქტია რომ ყველანაირის ინდუსტრია უფრო კოლაბორატიული ხდება ვიდრე ინდივიდუალური. ეგეც ნამდვილად. მე მაქვს ხო. ანუ მე ადრე ამიკითხა პატარა პროფესორი გამიკეთე აუცილებლად და მაშინაც იგივე კითხვა გამიჩნდა რომ რამდენად არის ადამიანის ბუნება ისეთ ანუ მასის და არა ერთი და ორის. როდესაც ზიან ერთ ღია სივრცეში და არ გაქვს შენი ადგილი. ანუ მე მგონია რომ შეიძლება რამდენიმე მაგი და ყოველთვის ვიღაცა დაისაკუთრებს ერთმანეთს. და ანუ საბოჯამში გაჩნდება ის რომ რაღაც პერიოდის მერე ყოველს თავისი ადგილი აქვს. და რამდენად არის ეგ მომენტი რომ ანუ არ არსებობს შენი ადგილი თუნდაც თქვენ ოფისში. ესე კითხვის ხო. ალბათ მიდგომას გააჩნია, ხო, როგორ ანუ როგორ თემა, იცი, ხო მე ანუ ძირითადი ეს ტექსტები, ანუ ვინც ამას აი მანუალს წერს და დაახლოებით ისე კიდევ გავიმეორებ, რომ ეს არ არის ადგილი, სადაც უნდა იმუშაო, არამედ ეს არის რესურსი რაღაცისთვის. ანუ შენ სინამდვილეში თუ შეგიძლია თუ არის ვარიანტი ისეთი რომ შენ იმუშაო სახლიდან ანუ არავინ შენ არ მოგცემს იქ იმას მაგიდას და კომპიუტერს და ლეპტოპს ხო ანუ რატო უნდა თქვა შენთვისაც უფრო მომგებიანი სახლიდან მუშაობა და ფირმისთვის მაგრამ
თუ ეხა შენ უკვე იმ გონების ყოფაზე გადაიქცე, შენ მიდიხარ სამსახურში და ამ სივრცეს იყენებ როგორც რესურსს, ან მაგიდაც ხდება ისეთი ელემენტი როგორც პრინტერი. ანუ შენ შეიძლება პრინტერი ძალიან მოგწონდეს, მაგრამ ყველა ვარიანტში სხვა გამოიყენოს იმ პრინტერს რა. იმიტომ რომ რაღაცნაირი ესეთი არის თამაშის წესები. მაგრამ ალბათ მაინც გაიჩნია რამდენიმე პარტნიორი რაღაცა აქვს ადამიანს მისაკუთრებაში. ხო და ნუ ეგ არის სამსახურში მიდიხარ, შენ თუ შეგიძლია მარტო მუშაობა მაგაზე ლაპარაკი, მაშინ შენ ყველა ვარიანტში პარაგრაფი გადგები. შენ იქ მიდიხარ, იმიტომ რომ ერთად იმუშაო ვიღაცებთან ერთად. ანუ უფრო პროდუქტიული იყო რაღაც მომენტში და წარმოწევდა არ გაიგო. ხო, ნუ დაახლოებით რა, ანუ აი ეს კოლაბორაცია, აი კოლაბორაციისკენ მიწოლა ხდება უმეტეს აი ესეთ სამუშაო სივრცეებში. და ნუ აი ეს ისინი არის რომ ყველა ინდუსტრია გახდა კოლაბორატიული. თუნდაც აი სივრცეები რო არის, სივრცეს აჯუნდიხარ და მაინც ქირაობ, ადგილს ქირაობ, შედიხარ იქ და რაღაცა ფულს იქნება, ანუ სახლში მაინც არჩევი, მაინც რაღაც სივრცეში მიხარ სამუშაო, ხო? ხო არის ეგ რაღაც სივრცეები. კი, coworking-ები. ანუ coworking-ი ძალიან მნიშვნელოვანი ტიპია ეგეც. ანუ უფრო კონცენტრირებას ახდენ, როცა რაღაცა სივრცეში ხარ, რომელიც დამფუძნებულია მუშაობისთვის და არა სამუშაო. ძირითადად ეხლა რა გჭირდება სამუშაოდ შენ? ანუ შენ გჭირდება ლეპტოპი და რა ვიცი, შეიძლება ინტერნეტი. ანუ შენი ლეპტოპი არის შენი სამუშაო მარტივი. მაინც გონია რომ ადგილის რაღაც საკუთარი მოთხოვნილება აქვს. ან დაჟე თუნდაც ქორჩული რომ სიტყვაზე მედიატიკაში როცა ხშირად დავდიოდი, სულ ვცდილობდი რომ ერთადღაც დამწყერყავი ყოველ მისვლაზე. და შევიმჩნევია სხვა ადამიანების ეგრე და აი ეგ მომენტია მაინც გონია რომ რაღაც ეგ ეგრე არის, ანუ პირველ დაალაგებაზე ბევრი რაღაც მეტყველებს, მაგრამ მეორე მომენტი არის რომ მე მაგათ აი რაღაც ადგილს რომ მივეჩვევი, ესეთი ისა მაქვს რომ აი იქ რომ მივდივარ, უცბად ტვინი იწვება მუშაობაზე. ანუ შეიძლება პირველ მისვლაზე ეგრე არა, მეორე მესამე მისვლაზე ეგ არის პირები თავს. მაგრამ შეიძლება ანუ ინტერპრეტაციის საგანი არის და არ არსებობს ამისი რაღაცა კონკრეტული ციგნი, შენ შეგიძლია დაჟე გავახო ეს ტიპი რო იქნება და შეიძლება გახდეს აი ამ იმის ერთ-ერთი მამოძრავებელი, რომ რაღაცნაირი მონოტონური პროცესი უცბად სისხლი დაიღვაროს მაგიდაზე რა და საინტერესო არის. მე მგონი ძალიან ბუნებრივია რომ ეგ პროცესი მოხდა ეს სივრცეების კოლექტიური მუშაობის მიერ. ამ შემთხვევაში მაგ შემთხვევაში ეს წარმატება ბევრად მეტია, როცა ხდება რაღაც გაზიარება, ერთად მუშაობა და ავტომატურად მოიტანა ამანის შედეგი, რომ ანუ სამუშაო სივრცეების ამ კონცეფციამდე მისვლები ეს. ინდივიდუალურად ბევრად ნაკლებია შემთხვევაში წარმატება, შრომის ნაკოფიერება, ვიდრე როცა რამდენიმე ადამიანი მუშაობთ და ცვლით რაღაც აზრებს და ავტომატურად გაყვა ამას არქიტექტურაც და ეს უცებრად აგებულებს რაღაც მომენტში. ძალიან ბუნებრივი მგონია ეგ მომენტი. კი. მართალია, მე რომ კრიტიკული სიტყვა გახდა კონსენსუსი უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე სიმართლე. ანუ თუ რაღაცა პერიოდამდე ანუ იყო სიმართლე და აი ამ სწორ გზას მიყვებოდა, ეხლა უფრო მნიშვნელოვანი არის კონსენსუსი, ან საერთო გადაწყვეტილება რაღაცა ჯგუფის, რადგან ეს რაღაცნაირი უფრო ჰორიზონტალური ხდება, როგორც აი ფული კრიპტოვალუტები და ამის გაგრძელება არის ნამდვილად თქვენ თქვით, რომ უფრო კოლაბორაციონისტული ხდება, კოლექტიური ხდება სამუშაო სივრცეები და ასე შემდეგ. ჩემი შეკითხვა არის, რატომ ხდება ეს ასე? იმიტომ რომ თქვათ ბოლო ტრენდი იყო ინდივიდუალური სივრცეები და ეხლა უნდა ჩაანაცვლოს უბრალოდ თუ აი წაგან თქვენს რომ შრომის უნარიანობა უფრო იზრდება ასეთ სივრცეებში. რა საჭიროა რომ ეს შრომის უნარიანობა კიდევ უფრო გაიზარდოს, ან რა არის ის თავარი, რასაც უკავშირდება ყველა ეს პატარა წერტილი, მათ შორის ეს არქიტექტურული ნამდვილი. აი მარია მოკოთის სირა, ხო, რა ვიცი. შენს მიკროფონიკა. არ ვიცი, სირა, სიმართლე გითხრა, ეს ყველაფერი არის ჩემთვის ამისი როგორც რეცეპტი ესეთი ამოხსნა არ არსებობს რა.
უბრალოდ მნიშვნელოვანია რომ გავიგოთ სადღაც გავართ და ვინ ვართ ჩვენ. და ეხლა იმ გარემოებიდან გამომდინარე, რომელშიც აღმოჩნდით და იმ ტექნოლოგიიდან გამომდინარე, რომელშიც ვართ, ეს ყველაზე საინტერესო გაგრძელება ჩანს აი მუშაობის. იმიტომ რომ 70% ცხოვრების სამუშაო ზონაში უნდა გავატაროთ და სასიამოვნო არის პირველ რიგში რომ კონდეს რაღაცა ხეი, კონდეს იქ ადამიანი, ვისაც ელაპარაკები და ასე შემდეგ. თითქოს ერთმანეთს გამომწვევი არის ოჩტიძაფით დამოუკიდებლად განიცდის კონცენტრაციის ნაკლებობას, მაგრამ თან ხალხში მუშაობ. ჩემო ხალხში პირიქით უფრო არის გაიფანტო და გაერთო და რაღაცები აკეთო და არასაქმე და მარტო აი ორჯერ-ის ოფისში გამოხსენდა პირველი შავი კედლები როა და რაღაცებიდან განათებული. თითქოს ეგ გიბიზრებს იმისკენ რომ ძალიან კონცენტრირებული იყო და მხოლოდ საქმისკენ იყო. ეს თითქოს აი ეს სიტუაცია გაიცეს სიტუაცია აი არ ვიცი ერთადერთი აპლიკაცია არის დაწყვეტილი ტრელოთი დამთავრებული მანდეიტი რომელშიც პირდაპირ ჩამოწერილია ისინი ტასკები რაც უნდა გააკეთო დღის განმავლობაში დღე შეიძლება მართო როგორც გინდა დაიწყე 3-ზე მუშაობა დაამთავრე 8-ზე გინდა სხვა დროს და თუ უახლოვდება დედლაინს ეს გინდებს გიციმციმებს თუ 3-ჯერ აგინთო წითელი და ვერ ჩააბარე, გაგაგდებენ სამსახურიდან და მეტი არაფერი. ანუ შენ არავინ არ გადგას თავზე და არ გაკონტროლებს იქ მუშაობ თუ არა, შენ შეგიძლია რაც გინდა ეკეთო, თავარი ხო ის არის, რომ შენ შედეგი დაბა. და როდესაც უკვე რაღაცები აგენტებ იქ ყველა ვარიანტში და რაც უფრო მეტი დედლაინი გაქვს, შეგიძლია დაალაგებული. workflow დაალაგება ხდება თავარი, უფრო მნიშვნელოვანი ვიდრე ეს დანარჩენი და თან ამითი რაღაცა თამაშს და მუშაობას შორის ეს ის გადადის რა ამ პროცესში. უფრო გონია რომ ეს გამერცაუბრია საკუთარ კომიტეტს დასულია და სულებრია და თვითონ ამ სტრესის ის არის, გამჭირთვისთვის არის, რომ ადრე ის ხოცა სტრესული იყო სამუშაოს ჩაკეტილი და მარტო შეიძლება მაგისტრის არის და ისედაც მე სიმართლით მგონია რომ პირიქით რაღაცნაირ კარგი იმაში გავშევდივართ ეპოქაში რა იმიტომ რომ აი რაღაც ისტორიას რომ გადავხედოთ, რაღაც კარგი მომენტები არსებობდა და მე ცუდი მომენტი იყო. მე რაღაც პატარა კარგი მომენტი იყო რა. ანუ რაღაც თქვა საბერძნეთში რაღაც არსებობდა, რაღაც ყველა ერთმანეთს იცნობდა, ესიც არისტოტელეც, დიოგენეც, სოკრატეც, ერთმანეთს მასწავლებლები მეგობრები რამე. მე დიდი სიბნელე მიდის. მე აი ამ რენესანსის დროს პირველად ამბობენ რომ მე მგონი მუშაობა უნდა გახდეს სასიამოვნო. ანუ თავიდან ბერძნებმა ხდეს ზუსტად ეს არისტოტელეს თეორია იყო რომ სასიამოვნო მუშაობა არის მხოლოდ არისტოკრატების ნაწილი და ეს ფიქრი და ასე შემდეგ და დარჩენი მონიზმი უნდა გააკეთონ მაგრამ ის იდეა რომ სასჯელი არ არის მუშაობა და არის სიამოვნება პირველად მაშინ გაჩნდა მეორეჯერ ჩდება ამ რენესანსის დროს რომ ამბობენ რომ ცენტრში სვავენ ადამიანს და ახლა ის დავინჩეს რომ არის თან კვადრატი და თან ღვთაებრივი და თან ცხოველური ცენტრში და ნიშნავს მიმართულებას. ხო და რაღაცნაირი ეს ამ პოზიტივის გაჩენა, მე იწყება ის სიგნალე და მე აი 60-იან წლებში თითქოს აი სამუშაო სივრცეები აქვს ახლა რომ ვიკვლევდი მე ამ სამზაკურება არის ამ 60-იან წლებში რაღაცნაირი თითქოს გარღვევა არის და აკვარიუმის პერიოდი დაიწყო ამბობდნენ და ანუ ხო არის რაღაც ულტრაგალაქტიკური ჰოროსკოპული ეპოქა, როდესაც ყველა ბედნიერი უნდა გახდეს რა. აი ჰერო არ ფილმებში იწყება აკვარიუმის სიმღერით, რომ ჩვენ შევდივართ ამ ეპოქაში. მაგრამ 70-იანში იწყება ეს კრიზისი ნავთობის და ისე ამ ადამიანებს ტენიან და ეხლა არაადამიანურ გარემოში ამუშავებენ. და აი ეხლა თვითონ რაღაც პირიქით ხა? 60-იან წლებში ხო რაღაცა მოკლე პერიოდი. შეიძლება თუნდაც იმის დამსახურება იყოს, რომ LSD იყო ძალიან დიდი რაოდენობით. მაგრამ მე მგონია, რომ აი ხა ამ მომენტში ისევ აი ამ რაღაც სამუშაო გახდეს სიამოვნება, ისევ მაგიმაში შევდივარ და კაია რა. დედამის ძალიან მცირე ნაწილია კონტრაქტმა. ძალიან ბევრისთვის სიამოვნება კი არა, ტანჯვა არა. ну აი შეხედე საქართველოში ამ ხო დაარქვა innovation economy თქვა ეს ტრელკაინსტიტუტი მოაქვს იმან გამოუშვი წელი წიგნი რომელმაც უკვე ახალ ეტაპზე ეს არის leisure economy
ეს არის პირველი მომენტი, როდესაც გაქცის გადარჩენაზე აღარ შეიძლება ხალხი, ეს AI მუშაობს ერთადაც და ეს მხოლოდ დაჩენა. მაღალი კლასის სამუშაო. ევროპული სკოლის არც ერთი კენელი არ არის წყარიელი ასე ვთქვათ. იმიტომ რომ სამეცნიერო ჩაატარეს ექსპერიმენტი და კედრები შეიღეს თეთრად კონსტრუქცია მხოლოდ მასწავლებელზე ყოფილება და სწავლაზე ჩაეწერა. შემოგვიყვება იდეო ფაქტორია უშუალოდ. ნუ აი ფინეთის სკოლა იყო ყველაზე ესეთი. მნიშვნელოვანი რომ ჯერ ძალიან დიდი ფული ჩაყარეს ამ მასწავლებლებში, რომ უნივერსიტეტის პროფესორი შევიდნენ კოლეჯში და იქ დაიწყეს რაღაცნაირი ექსპერიმენტი, რომ პირველად შექმნეს ბალას დააყენეს ესენი არანაირი ნიშნის გაწერა არაფერი და ანუ უფრო ხო გეთახმებით ხო ეს რაღაც უკვე დავაგება როგორც არის ჩვენთან მერხები რო წინ არიდან უკან მიდის უკან როსანის ინსტიტუტის და ეს ამათ შორის ეს სხვაობა დროთა განმავლობაში უფრო იზრდება ეს უფრო წარმატებული პროდუქტების ხდება ანუ ძალიან ცუდი მოდელი ჩვენ რაც გვაქვს არის ჩვეულებრივი ფაშიზმი რა მე მოგცემთ შეიძლება რაზეც ხარ ჩვენ საუბრობთ ეს ყველაფერი არის დასავლური მოდელი ძირითადად ხო ევროპული ამერიკული და ჩვენ საზოგადოებაში რამდენად არის ახლა რამდენად არიან ქართველი მენეჯერები ქართველი ხელმძღვანელები მისაღები იმისთვის რომ ეს მოდელი პირდაპირ მიიღო იგივე დისტანციური მუშაობის რეჟიმზე ეგრე უთხრა ძალიან ბევრი ირონიულად შემოხედავს იმიტომ რომ გეტყვის რომ აი შეიძლება რაღაც დასვენება გინდა და სამსახურში სიარული არ გინდა და იმიტომ გინდა რომ სახელგან იმუშაო ძირითადად დამოკიდებულება ესეთია. მე მგონი დიდი დრო დაგჭირდება ჩვენ იმისთვის რომ ეს მოდელი მივიღოთ, ხო? გასაგებია, მაგრამ დავამახრახოთ თანაშემწეები. არა, მე მგონი რა, ჩემი ძალიან ბევრი მეგობარი დისტანციურად მუშაობს ამ ქვეყანაში ცხოვრობს და მუშაობს ძირითადად გრაფიკული დიზაინერები, ან არქიტექტორები, ან ხო, მწერლები, ჟურნალისტები. მგონია რომ აქაც არის იყო ეს, ნუ რა თქმა უნდა, ახლა ის ვარი, ანუ როდესაც გჭირდება რაღაც ნადგართან მუშაობა, ჯერჯერობით ამას დისტანციურად ვერ შეძლებ, მაგრამ მგონია რომ ეს დანადგართან მუშაობის აუცილებლობა საერთოდ გაქრება ხო. ფოტოშოპის მე და შემიძლია რომ მე მგონი ჩვენ ძალიან ხშირად საქართველოს მეორე უფრო ადაპტირებადები ვართ ამ ტექნოლოგიებთან, ვიდრე ევროპული საზოგადოება, რომელიც თვალკი არის. რა? Cyberpunk-ში ცხოვრობთ, high-tech, low life. ნუ ხა, როგორც თემა, ის მაგალითად მილანში ვერ დანერგეს ეს paybox-ები ვერაფრით. იმიტომ რომ აი უჩივიან ვიღაცების სამუშაო ადგილების დაკარგვა. ბევრ ტექნოლოგიას ჩქარავერი თვისებენ და ასე შემდეგ. ხა ეს ნუ სხვა შორის ჩინეთში შენზენი არის მნიშვნელოვანი ქალაქი, სინგაპური არის. ვერ იტყვი რომ ეს არის დასავლური მოდელი, დაჟე უმეტესობა დასავლელი არქიტექტორების უკვე ღიად აღიარებენ რომ აღმოსავლეთის ქალაქები ბევრად უფრო მზად არის პროგრესისთვის ვიდრე ნებისმიერი დასავლეთი ქალაქი. ფოტოშოპის აი დღეს რაც გავიხსენეთ ხო, ანუ აღმოსავლური სახელოსნო როგორ შეიძლება და ყოფილიყო გამახსენდა აღარ მახსოვს რომ მოგზაურს აქვს ანუ ესეთი რაღაც თბილისის შესახებ ესეთი წინადადება რომ გაუცებული ვიყავიო რომ ძველ თბილისში სახელოსნოები იყო ღიაო. ანუ ოსტატები რომლებიც მუშაობდნენ რაღაც საიდუმლოებს არ მალავდნენ ასე ვთქვათ. რაღაც საიდუმლოები არ ქონდათ, ქუჩაზე პირდაპირ გამოდიოდა სახელოსნო ნებისმიერ ადამიანს შეეძლო ეყურებინა ამისობს. და ანუ მომენტ ალბათ მე მგონი როგორც ახლა მახსოვს თურქეთშიც და აღმოსავლეთში ესეა ხო? ანუ ბაზრებში ვესხედან, ქსოვენ ხალიჩებს, კომჭედლობას აკეთებენ ან ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ესეც ხო რა თქმა უნდა ხელით მუშაობასთან არის, მაგრამ იმაზე გამახსენდა რომ ანუ აი ეს კომუნიკაცია ხო აღმოსავლეთში შრომელს და ამულელს შორის მე მგონი არსებობდა ისედაც ასე რომ არ ვიცი შეიძლება გავცობა ამის თქმა. კი, საერთოდ აი ხა ერთ-ერთი ჩემი ლექტორი ლექციის დროს აი კათოლიკოში ამბობდა აი პირდაპირ ფაქტებს ავაგებდა რომ პრაქტიკულად ყველა გამოგონება, რაც კი ევროპაში არის აღმოსავლეთში გამოგონებული და ნელ-ნელა ეს ინფორმაცია მიდის. ევროპაში ხდება უბრალოდ ამის ადაპტაცია და პრაქტიკული გამოყენება. ხშირად.
თუნდაც შეიძლება ესეც ეს მოდელიც, ეხლა რაც არის ეს innovation district არის. იასამუშაო სივრცე. ხო, სულთა კარგად არჩევენ ამ ვიდეოში თავიდან ჩანს, რომ ადრე ინოვაციის ზონები დიდი კედლებით იყო შემოღობილი და იქ ვიმე თუ შეიხედებოდა ეგრევე ესროდა. და დღეს პირდაპირ არის გამოსული გარეთ შეგვიძლია შეხვდეთ. და ეგეც მართლა რაღაც მნიშვნელოვანი მოდელია. დავამთავრეთ, ხო? კი, თქვენ გამოსვლელი რა მუშაობთ და პირადად თქვენზე როგორ მოხდა და თქვენ მეგობრებს შესანიშნავად. მიკროდო გაიზარდა თქვენ შორის უნარი. კი, იცი რა არის, ანუ აი ბევრად უფრო ძალიან წინდება ერთად გულს ყოფნა მაგალითად. ანუ თქვა რაღაც მაქვს დასაწერი, ან რაღაც ძირითადად დასაწერი მაქვს რაღაცები. ჩემთვის ბევრად საინტერესოა ეს სხვადასხვა გარემოში მუშაობა. ვიდრე სახლში მიჯდე და წერდე. ძალიან საწყენი არის რაღაც. არ ვიცი, მე შეიძლება მივეჩვი, შეიძლება მიჩვევაზე. ერთხელ მაგალითად შვეიცარიაში ვიყავთ რეზიდენციაში 4 თვე, მე და დედო და სახელოსნო მქონდა და სახლი მქონდა და სახელოსნოში არ მივდიოდით, იმიტომ რომ რა უნდა მეკეთებინა ვერ ხვდებოდი რა. არც რაღაცა არც მჭირდება, მაგრამ თუმცა რა თქმა უნდა ყველა ინდივიდუალურად მუშაობს და მიდგომას არის ძალიან მნიშვნელოვანი ალბათ რა ვთქვათ, ეს ამბობთ შეიძლება ძალიან გჭირდებოდეს რომ ერთი მაგიდა გქონდეს, რომელსაც საყვარელი ადამიანის ფოტოები გექნება მიკრული, მაგრამ შეიძლება რომ დესკტოპზეც გეყენოს, არ ვიცი. აი ხო არის კარგია განსხვავება თქო, როცა გაძლევენ რაღაცა ბოქს და ადგილზე რომ მიდიხარ, ვერც იქ ვერცვლიო ერაფერს და იქაც მოცემი. როგორ არის რომ მიდიხარ ძალიან ბევრ ამას წვი. ანუ შეცვლის მეტი საშუალება როგორ პროექტის კონკრეტულ ანუ განსხვავება არის ალბათ იქ რომ შენ შეგიძლია რომ მარტო ერთ ადგილას ოფისის მაგიდასთან ცვალო გარემო, ანუ ამცვლელობას გულისხმობ ხო? ანუ იქ რაღაც ხრივ ანუ ხო არ ვიცი, მე მგონია რომ პირიქით ანუ შეგიძლია ძალიან ბევრი სივრცე შეცვალო, შენი ყოფნით, თხრობით, მოქმედებით და ასე შემდეგ. სხვადასხვანაირ მაგალითად იგივე იქნებოდა რაც განეცვაც მაგიდასთან კი აი ხო იყო რა ტიპი ბოქსები საუბრობ სხვადასხვანაირ სამუშაო გარემო რო იყოს და იქ მოგზაურობდე და გარეთ სხვადასხვა სივრცეში მოგზაურობდე ერთ იგივე იქნებოდა თუ არა იქაც ეს იცი გარემოს და გარეთ ალბათ არა, იმიტომ რომ მე ამ შემთხვევაში ხო არ ვიცი, ალბათ არ იქნებოდა იგივე არა ის მაინც არის რაღაცა ჩაკეტილი სივრცე რაღაცისთვის განსაზღვრული მე რაღაცნაირად ეს განსაზღვრული სივრცეები არ მომწონს ანუ აი ხო მე და ნიკა ვაკეთებთ მაგალითად ესეთ ექსპერიმენტულ პროექტს რომელიც იქნება ყავლაშვილის ქუჩაზე ეს იქნება საგამოფენო სივრცე ეს იქნება მაღაზია ოღონდ ეს არ იქნება ერთდროულად ეს იქნება ცვლილება ტრანსფორმირებადი სივრცე ანუ ხან იქნება საგამოფენო სივრცე რადგან საგამოფენო სივრცეს არ შეუძლია შეინახოს სამწუხაროდ ჯერჯერობით თავისთავი ჩაანაცვლოს ხოლმე მაღაზია, მაგრამ შეიძლება იყოს თქვათ არ ვიცი რაღაც ლიტერატურისთვის განკუთვნილი სივრცე, შეიძლება იყოს რაღაც ვორქშოპი, შეიძლება იყოს პრეზენტაცია საუბარი ხელოვანთან და ასე შემდეგ. ანუ ესეც ძალიან საინტერესოა თუ თქვათ ერთ სივრცეზე ვლაპარაკობ, მე მაინტერესებს როგორ იცვლება ეს სივრცეები და როგორ შეიძლება რომ რაღაც განსაზღვრული კი არ იყოს რაღაც ერთი ფუნქციისთვის. არამედ აი არ კონდეს ეს მნიშვნელობა კონკრეტული და მუდმივად იცვლებოდეს მისი მნიშვნელობა. რასაც ეგრეთ წოდებული white cube გაძლევს ამის საშუალებას, რომ თეთრი კვადრატი არის და შეგვიძლია რომ როგორც გამოფენებს სული, ისე ცვალო შინაარსი. ძალიან შორს ხორწავები. მალე იქნება გახსნა და მომავალ კვირას გამოფენის გახსნის, მათ შორის დაკარგული არქიტექტურა არის პირველი გამოფენის სახელი და ბარემ გამარეკლამოს ნიკა. გელოდებით ყავლაშვილის 4 ნომერში. ნიკა, ესე ალბათ შეიძლება როგორ წარმოვიდგინოთ ეს პირიქით. ესე იგი სივრცე, რომელიც აკუმულირებას უწევს ძალიან ბევრ შესაძლებლობას, ასე ვთქვათ და რაღაცა მომენტებში საჭიროებიდან გამომდინარე ზუმირება ხდება ამატური აი ესე სივრცეს ვთქვათ, რაც შედებული პოტენცია. უფრო მეტი ზუსტად უფრო მეტი საფიქრებია და უფრო ეს არის როგორც ნახატში, ანუ არის ახლა რენესანსის ხატავდნენ რა ლამაზ ქალებს და ახლა ჯექსონ პოლოკი ხატავდა სრულ აბსტრაქციას, რომელიც იყო აბსოლუტურად ინტერპრეტირებადი.
ჩემთვის ბევრ საინტერესო შეიძლება რო თქოს ან ჟესტიფიკოლოგის ნახატი, ვიდრე აი თუნდაც ლეონარდო და ვინჩის. ანუ ეს როდესაც ნახატზე ვლაპარაკობ. და ჩემს იგივენაირად არის არქიტექტურა, ანუ ეს ინტერპრეტირებადობა ძალიან საინტერესოა. ბევრად უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე აი ეს რა ეს არის ესეც. ყველა თანამედროვეა მინარევებს ამოხილავს და ორკის შეგონის დადებით არის რა. ეს ოჩას ტექსტი და რომ აი რაღაც კრეატიულობა თუმცა ანდეროის მაგალითი და ასენება არ მახსოვს სიტყვები რომ ლექციაზე გაიგება ეს სიტყვები 21 საუკუნეში აღარ იქნება არქიტექტურა 21 საუკუნეში იქნება ტენდენცია ან კი ყველაფერი კარგია როდესაც რაღაც ამის სიმარტივის უნდა მომდევნოს მაგრამ რაღაც ძალიან დიდი დოზით ხო შემოდის სიმარტივე პროფესიაში და ანუ სიმაის შედეგსაც ყველა მარტივს უნდა ელონება ძალიან ყველა მარტივი აი თუნდაც არის მომართულება რომ აი კრეატიულობას კონტაქტი და ყველაფერს ძალიან მარტივად რაღაც თუნდაც აი ინტერვიუის მაგალითს მოვიყვანოთ რომელიც ამოწვა ის პროექტს ვაკეთე ვიდეოს ყოველსა მასალა სუნზე აი ეს თუნდაც ეს მომენტები ხო აი გამარტივები ხო არის კარგი რაღაცებს შემიაზრეთ აი დიდი დოზით ვიტყვი აი პროფესიებში და ეს პროფესია რაღაც თავის ეს კარგს აუ ინტერესულა გამიხილოთ აი თანამედროვე მიმართულებების უჩვენებები რაღაც შეიძლება დეგრადირების შემოქმედებები შეიძლება გიპასუხო ანუ ზუსტად აი რაც თქვი პუნქტზე ანუ მანამდე უჩას გუპასუხე ანუ აი ხა ბევრი თეორეტიკოსი ამბობს რომ პირიქით რა ანუ ეხა გახდა სინამდვილეში საინტერესო სუნი მაგალითად ეხა გახდა საინტერესო მასალა ეხა გახდა საინტერესო ხმა ანუ აქამდე ბოლო 500 წელი აი ამ ეს ადე ედიფიჩიერია რომელიც დაწერა ფაცისტამ ვაც ალბერტიმ მაკედან მოყოლებული არქიტექტურა იყო მთლიანად პრაქტიკაზე აგებული. ანუ მის ვანდეროა ჯერ ეს ერთი ისე რომ თქვათ, მაგის სიტყვები არის form follows function. და დიდი წილად აი მთელი სამყაროს დამახინჯებაში ძალიან დიდი წვლილი აქვს ლე კორბუზიეს და მის ვანდეროას. ეს მოდერნიზმი, რომელიც შექმნა რომ ადამიანი იქნება ალასკაზე, თუ ადამიანი იქნება თბილისში, თუ ადამიანი იქნება აფრიკაში, ერთი და იგივე სახლში უნდა იყოს. ეს მისი იდეები არის. ეს Farnsworth House-ი, რომელიც ააშენა ცხოვრების ბოლომდე სასამართლოში უჩიოდნენ, იმიტომ რომ ძალიან დიდი ფული გადაუხადეს და იქნება. გოდ არ შევიდა ეს ქალი. ეხლა ჩემი ძალიან მიყვარს, ხა მის ვანდეროა ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი არქიტექტორი არის. მაგათ მე ჩემს ყველა მნიშვნელოვანი შენობა ალბათ ბარსელონას პავილიონი არის, რაც კი ოდესმე მიაშენებულა. მაგრამ ეს მოდერნიზმმა განიცადა და უზარმაზარი კრახი. ანუ მაგისმა იდეოლოგიამ ძალიან იმდენად ძლიერი იყო, იმდენად ზევითავიდა, რომ შესაბამისი დაცემაც მოხდა. რომ აი ეს ყველაფერი, აი პრაქტიკულად ყველა დღევანდელ პრობლემას, რაც კი რასაც კი ვავწყდეთ generic რაც არის, აი საბჭოთა კავშირის არქიტექტურაც რაც არის, რა თქმა უნდა მაგის შექმნილია. მე უბრალოდ აი ეს საინტერესო იქნება, ყოველთვის როდესაც არის არქიტექტურა, არის მის დადებით მხარეებს. არ გეტყვით თუნდაც ლეკორბუზიე რომელსაც ჩემი აზრით აი სისტემები რაც მოიწვა არის ძალიან საინტერესო აი მისი განვითარება უფრო საინტერესო იქნება და არა ზოგადად ლეკორბუზიეს გადადება აი მე ამას აი ვიცი თუნდაც ერთმანეთს ასეთ თუნდაც არის ასეთი თუნდაც სხვა აი ერთ სახში უნდა ვიყო ხო დავს მოვისი აი ჩაგედილი სივრცე მე არ მევასწრებ virtual reality-ს არის. აი რაც არ უნდა იყოს, თუნდაც ელემენტის სამეფოს მიჩნევა პირადად ნახო, აი ძალიან ახლოს იყო, რომ ემოციას ვერასდროს ვერ შეცვლის რაღაცა კარგი. ჩემი აზრით, რაღაცა უნდა გავიგოს. შეიძლება ვწდები, მაგრამ საინტერესო იქნება, მაგრამ იქ დავიწყოთ ყოველთვის რაღაცა თანამედროვე და მიმართულება და არა მისი დადებითი. გეთახმები, რა თქმა უნდა, ყოველთვის მაგისტრატის ყველაზე პრიმიტიული ანალიზის მეთოდები, თუნდაც ამბობთ SWOT-ი, ხო? ანუ გაქვს strengths, weakness, opportunities, threats. ანუ დადებითი უარყოფითი მხარეები, შესაძლებლობები და საფრთხეები. ანუ ყველაფერზე მაგას ვწერთ. ეხლა მაგალითად კულჰასი თulis რომ
რაც მოხდა ეს Brexit-ი, Trump-ი და ასე შემდეგ, არის მთლიანად ამ Silicon Valley-ს დრაი. იქიდან გამომდინარე, რომ ყველაფერი კითხვის ნიშნის ქვეშ დადგა, ყველანაირი ფასეულობას არის. და ეს წინააღმდეგობრივი ცხოვრება იმისგან შედეგი არის ეგ. მაგრამ ისევე დაუბრუნდები იქით, რომ იგი ისევე კულჰაასი თulis, რომ დღეს აი ამ ტექნოლოგიებიდან გამომდინარე, აი ზუსტად შეგრძნებების არქიტექტურა უფრო მნიშვნელოვანი გახდა. იმიტომ რომ აქამდე არქიტექტურის აზრი თუ იყო ადამიანების მართვა, აი წადი მარჯვნივ, აქედან უნდა წახვიდე მარცხნივ და ასე შემდეგ. დღეს არქიტექტურის მთავარი ფაქტორი გახდა ის, რომ ანუ აი ამ თეორიას თუ გაყვები, რომ ეს მართვის ნაწილი გადავიდა მთლიანად ციფრულ სამყაროში და უმთავრესი გახდა ზუსტად ეგ ფაქტორები, რომ რას გრძნობს შენ. ანუ შენ აი ამ სივრცეს, სადაც ახლა ჩვენ ვართ, ეს შეიძლება იყოს ბიბლიოთეკა, ეს შეიძლება იყოს საპირფარეშო, ეს შეიძლება იყოს პარლამენტი, ეს შეიძლება იყოს ნებისმიერი რამ. და ამას განაპირობებს ამისი იდენტობა. და ამისი მართვის, ანუ ეს digital მართვა. და უფრო მთავარი გახდა შენ რო აქ შემოხვედი, რა იგრძელი, რას უნიღებ, სიამოვნებს თუ არა შეხება. შენ ხელზე როგორ რეაგირებს ეს მასშტაბი. ეგეთი ფაქტორები ანუ წამოვიდა უფრო წინ. ანუ მე შემიძლია პირიქით გითხრა, რომ შენ თუ ამაში ხედავ საფრთხეს, ანუ ეს ჩემი თეორია არის, უმეტესობა პირიქით იმას ამბობს, რომ ეგ დაგვიბრუნდა. მე საფრთხეს არ ვხედავ, აი რაღაც ვიზიოზი ჩაშოვა ხوار გამოიწევს შემდეგ, აი ეს მიმართულებით, და თოს მე არა პირიქით, აი კარგია რაც თქო სიახლე შემოდის, თუმცა რაღაც სავარაუდოდ ზღვარი იქნება დასაცავი რა აუცილებლად, რომ რაღაც არ გადავაკეთოთ. არა, კაი, ფრენგელის მაგალითად ვამდე ხარ, ფრენგელის არქიტექტურა არის რაღაცა უკვე სავიზიტო ბარათი ჩემს, თუმცა აი იტենց პროექტს სამშო არ უნდა იყოს უძებო შენი სავიზიტო ბარათი, უძებო მაგრამ რაღაცა ემოცია უნდა ჩანდეს, რაღაცა სულია, მე არ ვარ, მე აქ იმას რა მოხდა ეს თანამედროვე მე გეთახვები მაგაში, უბრალოდ იმის გამდა რომ ერთ და იგივე პოზიციაზე ვარ. ძალიან სპეციფიკური და დიდი რაც არის, ხო? ძალიან საშიშია ჩემი. იმიტომ რომ თუ ეს აქტუალური მალე დაგაგავს ჩემი აზრით ესე გეთახვები აბსოლუტურად თან სხვათა შორის გახსოვს ჩვენ ვენეციაში ვიყავით ზაჰას გამოფენაზე. ეს გარდაიცვალა ეს რეტროსპექტივა მოაწყეს ზაჰას ნამუშევრების და იყო 4 ოთახი. ეგ პირველ ოთახებში იყო ზაჰას პირველი ნამუშევრები, საწყისი და შემდეგი 2 ოთახი იყო შემდგომი ნამუშევრები. ძალიან სუბიექტურად რო გითხრა, აი ბოლო ნამუშევრები იყო სრული ნაგავი ჩემთვის და ეს პირველი ნამუშევრები იყო ძალიან შთაბეჭდავი, იმიტომ რომ ტიპს ჰქონდა გაკეთებული. მუშაობდა როგორ, ხო იცი, მაგის იდეები იყო რომ ეს მალევიჩი გადაითარგმნა არქიტექტურაში, ხატავდა უზარმაზარ კილოებს ზეთით და იქ ნაპოვნ ფორმებს მე ეძებდა რეალობაში იმპლემენტაციისთვის. ანუ ძალიან სუბიექტური იყო მაგის არქიტექტურა თავიდან და ისიც ეს fire station-ი, რომელიც გერმანიაში ერთ პირველი შენობა, აქ დახატული. მანამდე აი რაღაც უზარმაზარ კილოზე დასასრული ცხვირი რაღაც აი ალღის არქიტექტურის არის აი ეგ. და შემდეგ უკვე პირველი და მეორე ოთახი იყო ეს და მესამე ოთახში უკვე გადადის აი ეს კაკას პერიოდი, როდესაც იქ შემოდის პარამეტრული დიზაინი, წეს ალგორითმს და ეს ალგორითმი ქმნის ამ არქიტექტურას და აი ვერ ვიჯერებდი რომ დაახლოებით ერთი და იგივე ადამიანის გაკეთება, ბევრი გიждდება ამ ალგორითმს. და ჩემთვის ნაგავი იყო სრული აი უკაცრავად აბსოლუტურად არანაირიც არ ქონდა. და მე მიმუშავე ხალხთან, ვისაც უმუშავია ზაჰასთან. და აი როგორც რელიგიას ისე უყურებენ აი ამ პარამეტრულ დიზაინს. აი თუ გინდა რომ აი ამ ადამიანებს ელაპარაკო, შენ უნდა მუშაობდეს კრიპტებში. თორე აი უბრალოდ არ გაღიარებ. ხო, რაც შეეხება გიტოსხობთ იმაზე, რომ არაფერი არ შეიძლება იმას, რომ ნამუშევარს ან ნახატს ან რაღაცას ორიგინალში ხედავ. ისევ და ისევ მუზეუმის მაგალითზე ვიტყვი, რომ პირველ დარბაზში მუზეუმისთვის არც ერთი ფერწერული ნამუშევარი არ არის. ალბათ ძალიან ძნელია ფერწერის რეპროდუქციიდან ახმა, თუმცა არიან ნამუშევრები და გვაქვს ნამუშევრები დაცული, რომლებიც
აღარ არსებობს, ანუ ან თუნდაც პერფორმანსი, ჰეპენინგი, რომელიც ანუ როდესღაც მოხდა, თუნდაც 92-93 წელს თბილისში და მისგან დარჩა მხოლოდ ვიდეო ან ფოტო. შესაბამისად, ხო, ანუ სწორედ ხელოვნება მე-20 საუკუნეში და 21 საუკუნეში აღარ არის ხო რაღაც ობიექტი, რომელსაც აი ესე რაღაც დადგავან, შეინახავან, დაკიდებ, ეს შეიძლება იყოს წარმავალი, ანუ ისეთი რაღაც, რომელიც შეიძლება ერთ წამშიც კი გაქრეს. ამიტომ სწორედ ორიგინალის ნახვა უკვე ძალიან ორიგინალი და ასლი საერთოდ უკვე ძალიან დიდი კითხვის ნიშნის ქვეშ დგას. ჩემი აზრით და უმეტეს დავუბრუნდებით ისევ აი ამ ვირტუალურ რეალობას, სადაც ხო აი პრინციპში რეპროდუქცია ცუდი არის. როგორ რეპროდუქცია ცუდი არ არის? ხო, არ გააჩნია რა, კონტექსტს გააჩნია და იქ კონცეფციას გააჩნია რეპროდუქციის. გაგულისხმობ შეიძლება რაღაც ვან გოგის მაგნიტებს მასივარზე, თუმცა ის შეიძლება რომ იყოს განვიხილოთ რაღაც მხრივ. ხო, კაირო ტექნოლოგიებმა რეპროდუქციის საშუალებით მისასწრაფო და ზოგადად. ხო, რა თქმა უნდა. ხო.